მადლობა ყველას მობრძანებისთვის შეგაწუხეთ, მაგრამ მე ვფიქრობ საყურადღებო რამეზე ვილაპარაკებთ და ვინმეზე. Და რატო სულ ამბობენ სტალინ და საქართველო, ხედავთ კიდე ცუფრული ამბები, სად არის მერაბ იორდანიშვილი, მას გაუსწორო თვალი, პირველ შენ გამახსენდი მაგას, რო წერდი ამ ქვესათაურს, ცუფრული ამბები და რეალური ფაქტები. პრობლემა რა არის, რომ ჩვენი ისტორიის ცოდნა არის გაჯერებული ცუფრული ამბებით, შესაბამისად ყუილებით, შესაბამისად გაფუჭებული ტელეფონი, რო ქვია ერთი მეორეს რო ეტყოდა და ბოლოს რო სულ სხვა ამბავია და ახლობი მსგავსი რამეებით, არის ჩვენი ისტორიოგრაფია განსაკუთრებით ამკაცთან მიმართებაში. ძმაურ, დაო კლარჯეთის დაბრუნება უნდა და მარა მათმა არაცალეს, მოღონს ვინ არაცალა ღმერთმა უწყის და ასე შემდეგ. არის გაჯერებული და მახინჯებული ფაქტებით ერთი და მინდა რომ დღეს ვილაპარაკო იმაზე, რაც რეალურად იყო სტალინთან დაკავშირებით და რა რეალურად როგორ აღიქვავდა სტალინი საქართველოს. და მთავარი არსი დღევანდელ ამ ლექციაში მინდა ვილაპარაკოთ იმაზე, რომ მართლა გვაქვს უფლება ვიამაყოთ სტალინით და მართლა პატრიოტი იყო ეს კაცი და გადამკვლარი იყო საქართველოზე, თუ თლათმასე არ იყო საქმე. და ეს ლეგენდები და მითები მეტნაკლებად მინდა რომ დავამსხვრიო და ვეცდები რომ მაქსიმალურად მიუხედავად ჩემი სტალინისადმის საშინელი დამოკიდებულებისა ვეცდები რომ მაქსიმალურად ობიექტურად ვილაპარაკო. ეს ერთი. მეორე, რატომ ვიღაცები საყვედურობენ ხოლმე იქნება ხა ფეისბუქში ყველა ხო ბრძენი გახდა და წერენ რომ რატო სულ ისტორიაზელობა და წინი ყური რა სულ უკან იყურები რა დროს წარსულია. წარსული არის ისეთი რამ, თქვენ დღეს ხომ არ დაგიწყია ცხოვრება რა, მიუხედავად იმისა რომ ხა ხანდაზმულები არც ერთი არ ხართ, ვინც ამ დარბაზში ხართ, მაგრამ თქვენ ხო თქვენი ბიოგრაფია გაქვთ, სახელი, გვარი, დაბადების დღიდან დღემდე რაღაცა წარსულით მოხვედით, ხო? არის ასევე თქვენი მშობლები, თქვენი გენეტიკა, რომელიც განაპირობებს თქვენს პიროვნებას, ხო? აი გაწყვეტილებას ისე იღებთ, როგორი გენეტიკური კოდიც გაქვთ, რა განათლებაც გაქვთ და ასე შემდეგ. თქვენი წარსული და თქვენი გენეტიკა კარნახობთ კონკრეტული ქმედებებს. ასე არის ერი კონკრეტულ ერებსაც აქ რაღაცა გვაქვს, რაღაცა იდენტური რამ. და იმისთვის და ძალიან რატო არის ისტორია სასარგებლო, ჯერ ამას ძალიან მოკლედ ვიტყვი, სასარგებლოა იმისთვის, რომ თუ გვინდა რომ უკეთეს საქართველოში ცხოვრობდეთ, და ხო გვინდა ყველას, რომ უკეთეს ქვეყანაში ცხოვრობდეთ, უფრო წარმატებულში, გამთლიანებულში, უფრო მდიდარში, ამ ყველაფერს კარგ ვერ მიაღწევ, თუ სწორად არ გავიაზრებთ წარსულს. იმიტომ რომ ბევრი პასუხი არის წარსულში. დღევანდელი ყოფის ბევრი პასუხი არის წარსულში და თუ გინდა რომ უკეთესად დაუგეგმოთ ჩვენი ქვეყნის მომავალი, უნდა გავიაზროთ რაც ხდებოდა წარსულში. ამიტომ არის აუცილებელი. და აქვე პირველი, რასაც ვიტყვი ჩემეულ აღქმას პატრიოტიზმის, იმიტომ რომ მთელი ლექცია შემდეგ მინდა რომ ამას ფიქრობდეთ. Ну, თავს არ გახოვთ ეს ჩემი აზრია, შეიძლება არც დამეთანხმოთ, უბრალოდ მე ასე ვფიქრობ და ასე უყურებ ამ ბაბას. ჩემთვის პატრიოტიზმი არ არის სისხლის შემადგენლობა. რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მიხარია აპრიორი რომ გავიგებრო ვიღაც ქართველია და უცხოეთ ვინც ხართ ნამყოფი არ არსებობს, რომ ქართველი არ დაინახო კოტე ხო და ვერ მიხვდე იერით. აი არ არსებობს ისეთი რაღაცნაირი გამორჩეული გენეტიკა გქოქა. აქ თითქოს არც არაფერი ვარ, უცხოეთში აი პირდაპირ მიხვდები ქართველი რო არის. რა თქმა უნდა მიხარია, მაგრამ განსაკუთრებით მიხარია პატრიოტი ქართველის დანახვა, ცნობა და ასე შემდეგ. და რა არის პატრიოტიზმი ჩემი გადასახედიდან? პატრიოტიზმი არის, შეიძლება სულაც არ იყოს ქართველი და ძალიან ბევრი პატრიოტი ყოლია ჩვენ ქვეყანას, თავშეწირულიც, რომელიც არ ყოფილა ქართველი, არც мама ყავდა, არც დედა, არც ბები, არც ბაბა. იმხელა საქმე გაუკეთებია ჩვენი ქვეყნის, რომ იმას დიდი პატრიოტი ცოტა თუ არის. აი ასე უყურებ მე პატრიოტის, ვინ რა გააკეთა ჩვენი ქვეყნისთვის. ან კონკრეტული ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ზოგი სხვა ქვეყნის კორსიკელი იყო ნაპოლეონ ბონაპარტი, ხო? არ იყო ფრანგი. მაგრამ ნუ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პატრიოტი და ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფრანგი იყო სინამდვილეში შემდეგ, ხო? ჩვენ ყავდა რუსეთში პეტრე ბაგრატიონი, მის ძეგლი დგას ორთაჭალაში, ხო? ეს იყო სულით ხორცამდე ქართველი, ცნობიერებითაც, წარმოშობითაც ქართულს ლაპარაკობდა, მაგრამ ის იყო რუსი გენერალი.
იბრძოდა რუსეთისთვის სისხლისღვრით და რუსეთისთვის რუსეთის არმიას გაუთქვა სახელი, ებრძოდა ნაპოლეონს და ნაპოლეონის აფასებდა ძალიან და მოკვდა რუსეთისთვის. დაიჭრა იმის, რა ქვია, ბოროდინოს ბრძოლაში, შემდეგ ცუდად იყო მოსკოვის ამასობაში კუტუზოვმა დათმოკულ, მოსკოვი გადაწვეს და რო უთხრეს პეტრე ბაგრატიონს, რომ მოსკოვი დაუტოვეთო და რუსეთის არმიამ გაუსკვდა გული და მოკვდა. ვისაც განგრენა ჰქონდა დაწყებული. რუსი პატრიოტი იყო, რუსი გენერალი იყო, ქართული წარმოშობის რუსი გენერალი. ასე ვუყურებ მე ყველაფერს და საქართველოში ყოფილან ადამიანები, მაგალითად ეხლა არ ვერიდები ხოლმე უხეში კაციო, თენგიზ კიტოვანი იყო ესეთი კაცი, აქ რო ზვიად გამსახურდი ამ დარბაზში თავსაფარებდა, ის გარდიდან ბომბებს ესროდა. და ჩემ ბავშვობაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტრავმა აქ პირადად ჩემთვის, ეხლა არა პეპირონულად მოყვანებული არა, იმით რომ დამინგრია ქვეყანა, გაუბედურა ეს ქვეყანა, მაგრამ ქართველია, პატრიოტია. ეხა ჩემთვის არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მტერი ამ ქვეყნის თენგიზ კიტოვანი, მაგრამ მე რო ეთნიკურად და წარმოშობით ქართველი იყო. მაგრამ აქვე რუსთაველი და გადაწყვეტელი რუსთაველი და რუსთაველზე არის შენობები, რომლებიც ზოგი სომეხმა აშენა, ზოგი ააშენა, პიტოევი იყო რუსთაველის თეატრი, ვინც ააშენა თელი ბოლო კაპიკამდე ფული გა. ის კაცი ჩემთვის არის თბილისის პატრიოტი. შეიძლება ის საქართველოს პატრიოტი არ იყო, მაგრამ უცხოელად უყვარდა თბილისს და თბილისს აშენებდა. იყვნენ ებრაელები, იყვნენ გერმანელები და იყვნენ სხვები, რომლებიც იყვნენ ამ ქალაქის პატრიოტები და ამ ქვეყნის პატრიოტები. ყოფილან კიდეც ისეთები, რომლებიც შეწირვიან კიდეც იმას, რა ქვია, საქართველოს. ასე უყურებ მე პატრიოტიზმს და არა ის, რომ უბრალოდ სტალინი ქართველი იყო და პატრიოტი იყო. რამდენად პატრიოტი იყო, ამაზე მინდა მოგიყვეთ, რა გაუკეთებიან, არ გაუკეთებიან, რა შეეძლო გაეკეთებინა და არ გააკეთა ამხანაგმა სტალინმა. ამ ფოტოზე საინტერესო ფოტო რატო არის? პირადი დაცვის უფროსი ყავდა ერთი ვლასიკი, რომელიც უღებდა ფოტოებს. და ამ ფოტოზე ჩანს მისი ნაყვავილარი სახე. იმიტომ რომ ყველა ოფიციალურ ფოტოზე გრიმს იკეთებდა ხოლმე. სტალინი ნაყვავი ყვავილი იყო დაავადება, რომელიც, ნუ მე რაღაცა გვარგვეულ ყვალს თუ გართულდებოდა ტოვებდა ხოლმე და ნუ ეს იყარი ნაყვავილარი სახე ჩანს. და რატო არის კიდევ სტალინი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი? ჩვენ ზემოთ არის ერთი ქვეყანა, რუსეთი რომ ქვია, რომელიც არის ძალიან აგრესიული და შარიანი ქვეყანა, ხო? ადგა და გეგონება მიწები არ ყოფნინ და ყველაზე დიდი ქვეყანაა დედამიწაზე, ხო, 1/6-ზეა გადაჭიმული დედამიწის და ადგა და კიდე მეზობელ ქვეყანას თავს დაესხა და სულ ესხმის თავს და გვესხმის. და რუსეთში ყველაზე პოპულარული პოლიტიკოსი ყველა გამოკლებით არის იოსებ სტალინი. პუტინი რაღაცა ცოტა ეხმალავებოდა, მაგრამ ახლა ისე გაბანძდა უკრაინაში, რომ შედარება არ არის, ისე გაიჭრა ჩვენი სტალინი წინ. და თუ რამეთ ცხოვრობს რუსეთი და რატომაც არის ეს ლექსია, ჩემი აზრით კიდე უფრო მნიშვნელოვანი და რატომაც მინდა რომ შეგაწუხოთ ცოტა, არის ის, რომ წარსულში არის ბევრი გასაღები რუსეთის ქმედების და ქცევის. მაგალითად დღეს ვიღაცებს რომ დაუღიათ პირი და შეერათ და იძახიან რომ აფხაზეთს და ოსეთს დაგვიბრუნებს, ჯერ სამხრეთ ოსეთი არასო სამაჩაბლოს, არავის აფერ და უბრუნები არასდროს რუსეთს, პირიქით ყველას ართმევს ივანემ რისხანედან მოყოლებული. და ყველაზე დიდი ნოსტალგია რაც აქვთ რუსებს, რასიგიჟია, ხო? იმაზე კი აფიქრობენ რომ ამდენი რესურსი აქვთ, ამდენი გაზი აქვთ, ამდენი ნავთი აქვთ, ამდენი ალმასი და რავი 1000 ჯანდაბა აქვთ. იმაზე კი აფიქრობენ მომავალი უკეთ როგორ მოაწყონ. წარსულში არიან ჩარჩენი, ნისტერიან საბჭოთა კავშირს. იმდენად რომ უკრაინაში რო შეიჭრა რუსული ტანკები, საბჭოთა დროშები ქონდა ზედ. და გენერლებს კონდათ აქ ხარზე ეს რაღაცა ნიშნები დაკრული, საბჭოთა ხა ყველა ფოტო არ მომიძიებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში და მისტერიან და მისტერიან ამჩვენს ამხანაგ სტალინს. ამიტომ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იქ არის გაბატონებული სტალინის კულტი იმ ქვეყანაში, რომელიც რავი ყველა ჩაგრავდა და იმედია ხა თვითონაც დაიჩაგრება ძალიან კარგად. ყველაზე და ერთადერთი იარაღი დღეს რუსეთს რაც დარჩა, ალბათ ყველანი ადევნებთ მეტნაკლებად თვალყურს, რაც ხდება უკრაინაში, ხდება ის რომ არ ხდება რუსეთი. ერთადერთი შარი კიდე რაც შეიძლება რუსეთისგან მოდიოდეს, ხო, ჯარი იმდენად გაუბანძდათ, რომ აგერებ პატიმრები გამოყავთ ციხიდან და დედის და მამის მკვლელებს მისცეს ავტომატი და ისინი кайზარებს არიზამენ, ფაქტია, ხო, და სიკვდილმისჭილები და ჯოჯოხეთური ხალხი იმდენად ვეღარ იბრძვიან, არც мотиваცია აქვთ, არც სურვილი და როგორც აღმოჩნდა, არ შეიარაღებენ. ერთადერთი რატომაც არის დღეს რუსეთის საშიში, აი ეს იარაღი აქვს. ეს არის ბირთული იარაღი, ძალიან ბევრი აქვს თან და ბირთული იარაღი რო აქვს, აი ამ ორი ქართველის დამსახურება არის. ჩვენ და სამწუხაროდ. ერთია იოსებ ჯუღაშვილი, იგივე იოსებ სტალინი, მეორე ლავრენტი ბერია, რომელიც იყო მისი უშიშროების სამსახურის უფროსი, შემდეგ ბირთული პროგრამის ხელმძღვანელად დანიშნა სტალინმა და მან ძალიან მაგარი ორგანიზატორები იყო ერთის და მეორეც ჩვენ და სამწუხაროდ და ორივე ძალიან ჭკვიანი.
და შექმნეს ამერიკელებმა რომ ჰიროსიმაში და ნაგასაკიში ბომბი ჩააგდეს, იქიდან რამდენიმე წელიწადში უკვე სტალინს ბერიას წყალობით ჰქონდა ბირთული იარაღი და ერთადერთი დღეს რითაც რუსეთი ჯერ კიდე საშიშია, აი ამ ორი ქართველის ძალისხმევის შედეგად, თორე უკვე ძალიან სასაცილო გახდა რუსეთი იმდენად რომ მოსკოვსაც ბომბავენ, კრემლსაც და ეს თავში უტყაპუნებენ, ხან რომელ ტერიტორიაზე შეიჭრებიან, რომელში, მოკლედ აბანძებენ ესე რომ ვთქვათ რა, უფრო თანამედროვე და გასაგებად. ხო და ამ ხალხზე მინდა დღეს გელაპარაკოთ, რატო გააკეთეს ესეთი რამ. ხო აქ ვინც შანსი ესენი არა მშობლები. ჯერ დავიწყოთ მოკლედ თავიდან, ხო ეხა ვინ იყო, რა იყო, ბევრ დროს ამას არ დაუთმობ, უფრო მინდა საქართველოს და სტალინის ურთიერთობაზე ველაპარაკო. აქეთ რო კაცია ეს არის ბესო ერქვა, ბესარიონ ჯუღაშვილი, იქით რომ არის ეკატერინე გელაძე, იგივე კეკე, მე მთელი ცხოვრება კეკეს ეძახდნენ. ერთი არის სტალინის мама, მეორეა დედა. ეს ლილოში ლილოელი იყო ბესარიონი, მაგრამ ჩაესიძა გორში, ეკატერინე გელაძე გორელი იყო, სტალინი გორში დაიბადა, გაიზარდა, ერთ თავიდან თურმე ძალიან წარმატებული მეწაღე იყო, ანუ ფეხსაცმელების მკერავი, საპოჟნიკი, ჩვენი ბესო. მაგრამ დაეწყო პრობლემები ის, რომ პირველი ვაჟი დაეღუპა, მეორე შვილი დაეღუპა, მეორეც ბიჭი ყავდათ დაეღუპათ, მესამე იმდენად სუსტი იყო ეს სტალინის სოსო, რომ ძლივს გადარჩა და დაემართა თან მაშინ ეს დაავადება ყვავილი, რომელმაც სახეზე დაუტოვა ყვალი. აი ეს რაღაცა ამოჭმული ისინი ჰქონდა. და ამას და თავიდან წარმატებული ნორმალური ტიპი იყო და შემდეგ დაემართა ასეთი რამ, რომ ერთი რომ ამ შვილების გარდაცვალებამ ძალიან დიდი, რა თქმა უნდა, დაამჩნია, ძალიან ნერვიული გახდა, სმა დაიწყო, მესამეც კინაღა მოუკვდა, სტალინი ძალიან ძიმედ იყო და უკვე ეგონათ რომ ხელი უნდა ჩაეკნიათ, მაგრამ დედამისი იყო მანიაკალურად შეხვარებული სტალინზე, ნუ როგორც ყველა დედა, მაგრამ იმის გამო რომ ორი დაეღუპა და მესამე ძლივს გადაარჩინა, მთელი ცხოვრება რაღაცა ჭკუა ეკეტებოდა სტალინზე, ბუნებრივია და სტალინსაც ძალიან უყვარდა. სულ სამი ადამიანური მომენტი, ძალიან დიდი ხანია ვკითხულობ, ყველაფერს უსმენ სტალინზე და სამად სამი ადამიანური მომენტი ვიპოვე მასში. და ამ ადამიანურ მომენტებსაც მოგიყვებით. და შემდეგ ბესომ იმის გამო, რომ შვილები დაეღუპათ, მესამე კინაღა მოუკვდა, დაიწყო დალევა და ძალიან გახდა ნერვიული და თან ამას დაემატა ის, რომ გორში ძალიან გავრცელდებოდა ჭორები, რომ სინამდვილეში ბესოსგან კი არ იყო სტალინი, არამედ იყო და უამრავ ადამიანს ასახელებდნენ, ვინ შეიძლება ყოფილიყო სტალინის мама. ერთი იყო მღდელი ჩარკვიანი, ერთი მოჭიდავე იგნატე ეგნატაშვილი, ხანვინ, ხანვინ და ბოლოს ისეთი ეგზოტიკური და რაც უფრო პოპულარული გახდა ეხა და გავლენიანი სტალინი, კიდე უფრო უცხო ადამიანების და ცნობილი ადამიანების ის დაკავშირება დაიწყეს. აქეთ კაცი არის პრჟევალსკი ნიკოლოზი, რომელიც იყო ძალიან დიდი მკვლევარი ცენტრალური აზიის და პრჟევალსკის ცხენი. მან აღმოაჩინა რაღაც უცნაური ჯიშის ცხენი, რომელსაც პრჟევალსკის ცხენი დაერქვა. და მერე ყველა იძახდა, რახან ეხა ამასაც ულვაშები ჰქონდა და რაღაცნაირი თმის ფორმა, იძახდნენ, რომ გინდა თუ არა პრჟევალსკის შვილიაო, რა. და სინამდვილეში ეს პრჟევალსკი ჰომოსექსუალი იყო და საქართველოში არ ყოფილა და ეხა რანაირად გააკეთებდა ამ ბავშვს, ფიზიკურად, ტექნიკურად იყო და ყველანაირად შეუძლებელი, მაგრამ ეს იყო და ნუ ასევე იყო წარმოშობა, რომ წარმოშობასთან დაკავშირებით, რომ სტალინი იყო სომეხი, ნუ რა თქმა უნდა, რომ სტალინი იყო ებრაელი, სტალინი იყო ოსი, რომელიც მეტნაკლებად სიმართლესთან უფრო ახლოა, იმიტომ რომ პაპამისი სტალინის პაპას თავის ეროვნების გრაფაში ეწერა ოსი. მაგრამ აქაც ეს ამბავია. ეთნიკურობა არის იდენტობა. შენ როგორ აღიქვავ თავს? არ არის მანდამა, ჩვენი ემიგრაცია წავიდა საფრანგეთში, ჯორდანიას დროს და აბსოლუტურად გაითქვიფა ის ხალხი. წარმოშობით ისინი ქართველები არიან, ერთ-ერთი სალომე ზურაბიშვილია, რომელიც იქიდან დაბრუნდა და რომელიც ქართველებს ქართულად ლაპარაკობს მეტნაკლებად კარგად და ну, в любом случае, ქართველია, თორე დანარჩენები გაითქვიფრენ, ისინი არიან ქართული წარმოშობის ფრანგები. ასევე შეგვიძლია სტალინზე ახლა ბევრდავას ამაზე არ ვაპირებ, მაგრამ სავარაუდოდ მისი წინაპრები იყვნენ ნოსები და ის იყო თვითონ გაქართველებული და აბსოლუტო მის იდენტობა იყო აბსოლუტურად ქართული. ну, შემდეგ კიდე ცოტა რაღაც ტრანსფორმაციები მოხდა, მაგრამ მოკლედ ეს мамаშვილი იყო რა დიდი ალბათობით. ახლა არ ვიცით, ამას დიდი თავის მტრევაც არ ღირს, ნამდვილად ბესოშვილი იყო. ერთ-ერთი სხვა სტალინს სხვა შორის ძალიან უყვარდა მეცახელები. რევოლუციურ და რევოლუციონერებში ძალიან მოდაში იყო, ერთი რომ მართლა რუსეთის დაზვეროს ემალებოდნენ ხოლმე, ჟანდარმერიას და ახრანკას და სახელებს იგონებდნენ ხოლმე. რას არ ირქმევდნენ, ბოლოს ამან თვითონა სტალინი დაირქვა, ხო? მაგრამ ერთ-ერთი თავისი მისთვის საყვარელი მეცახელი იყო, ნუ კობას ეძახდნენ ძირითადად, ბავშვობაში სოსელოს ეძახდნენ, მერე დაირქვა ბესოშვილი. ერთ-ერთი იყო ბესოშვილს ეძახდა თავის თავს, იმიტომ რომ მართლაც ბესოშვილი იყო. მაგრამ უშრება ამას ვერ ხვდებოდა რა შვაში იყო ეს სახელი. ბრიყვებიც იყვნენ იქ. აი წერტილი რო აქ დასმული დიდი ალბათობით, ეს არის ჩვენი სამხანაგი. გორში სწავლობდა სასულიერო სემინარიაში, ძალიან კარგად სწავლობდა.
Unicieres, ari gavrcele, visat sundaru, eha Stalinze, sudit, cu asta, amu, caut rogorzi, idioti, romeli, zacaira, kit, huis, sudit, zalian, nicieri, tipi, ho, ratkma, unda, eha, misi garda, soale, binaru, odhmocelia, gasul, da, ideu, maseula, parakobda, politica, ze, mas, amhela, gaulenak, roager, sapčota, droșe, bit, darbian, da, gremde, oelaze, popularul politicos, e ruseci, ratkma, unda, ratkma, unda, arzi, unicioi, arzi, idioti, arzi, brihui, zalian, nicioi, zalian, nicieri, ho. Da, ძალიან მონდომებული და ძალიან მიზანდასახული იყო. Ნუ ეხა იმაზე მიზანდასახული რა გინდა რომ ლოთი საპოჟნიკიშვილი რო ხარ და მე იმ ხელა იმპერიის იმპერატორი გახდები, ხო? Ასე რომ აი ეს ხელაღებით ლაპარაკი, ეს არის თვითონ ვინც ამტკიცებს ამას რომ სტალინი იყო იდიოტი და წერაკითხვის უცოდინი არის თვითონ არის იდიოტი. Მართალია მას უმაღლეს განათლება არ ჰქონდა დამთავრებული, არ ჰქონდა ის თბილისის სასულიერო სემინარია, მაგრამ არის დანამდვილები ცნობილი, რომ დღეში 300-400 გვერდს კითხულობდა აუცილებლად და საიდან არის ეს ცნობილი, იმიტომ რომ ამ წიგნებზე ყველგან მინაწერები აქვს. უბრალოდ კი არ კითხულობდა, სულ რაღაცა ეჩხუბებოდა ამ წიგნებს და სულ რაღაცა შენიშვნებს წერდნენ. რა თქმა უნდა, ის თავისებურად აღიქვამდა მარქსისტურად სამყაროს, მაგრამ ძალიან განათლებული კაცი იყო. გოდა ძალიან კარგი ხმა ჰქონდა. Იმდენად რომ სასულიერო სემინარიაში აქაც გორის სასწავლებელშიც და სასულიერო სემინარიაშიც იმაში ქოროს ეძახდნენ მას ან საბჭოში მღეროდა საგალობლებს და მთელი ცხოვრება ძალიან გულში ჩამწუდენი ხმა ჰქონია ჩვენს აი ეს კაცი არის რა ეს ბიჭი მაშინ ამ ასაკში სოსელოს ეძახდნენ ხო ეხლა რა მინდა თქვა სანამ გადავალთ თბილისის ეს შენობა თუ გეცნობათ ეს შენობა დღესაც დგას აბა ვინ მეტყვის ვინ არის ყველაზე ყოჩაღი რა შენობა ეხა ეს სადგას რუსთაველზე მთლად არ დგას, ახლო ცხელა. ჰა, ეხლა, ჰა. ეს არის ხელოვნების მუზეუმი, პუშკინის სკვერში დგას, თავისუფლების მოედანზე. ეხლა იქ არის ხელოვნების ისტორიის მუზეუმი, მაგრამ თავიდან აშენდა როგორც სასტუმრო და შემდეგ ახდა სასულიერო სემინარია. ეს ყოს ამიერკავკასიაში, სამხრეთ კავკასიაში მთავარი უმაღლესი სასწავლებელი, ასე ვთქვათ, რომლის სასულიერო სემინარია იყო, მაგრამ პარადოქსული ამბავი არის. Ისეთი საზიზღარის სწავლება იყო, რომ სასულიერო სემინარია წესით უნდა დაემთავრებინა და გამოსულიყვნენ მღვდლები, ხო? ამის დედამისი ცოცნებობდა, რომ მღვდელი გამოსულიყო. წარმოიდგინეთ, რომ ძალიან მოხუცი როცა იყო, კეკე გარდაცვალებამდეც კი და როცა უკვე გრგვინავდა სტალინი და რავი, მსოფლიობეც წვედა, კეკეს უწუწუნებდა, რომ ბიჭო, მღვდელი როგორ ვერ გახდაო რა, ამის მე მღვდელი გამხდა, რა თუნდაო რა არისო, ეხა ეს რა თანამდებობა არისო. არა და ისეთ თანამდებობა იყო, რომ დღეში 50,000 კაცს ხვრეტდა ხოლმე და ხელს აწერდა და მთელი მსოფლიობს მეწყვეტდა, კეკე მაინც უწუწუნებდა, რომ მღვდელი უნდა გამოსულიყო. ეს არის სასულიერო სემინარის შენობა და პარადოქსი რა იყო. ისეთი საზიზღარი მაშინ იყო ქართული ენა აგრძალული, ქართულ ენაზე ლაპარაკი აგრძალული, ქართული წიგნის წაკითხვა ამ სასწავლებელში იყო აგრძალული და ძირითადად იყო ის რო სჯიდნენ რაღაცა საშინელი მეთოდი ჰქონდათ სწავლების, სჯიდნენ, აწვალებდნენ, ურტყავდნენ, სკეპლიდნენ, უთვალთვალებდნენ ვინმე რამეს ხო არ კითხულობდა და პარადოქსი რა გამოვიდა რომ იდეაში აქედან ამ სემინარია დამთავრებულები უნდა გამხდარიყვნენ აღმდლები ან ეპისკოპოსები და გამოვიდა ყველა რევოლუციონერი. ძირითადად გამოვიდნენ რევოლუციონერები. სტალინი, ფილიპე მახარაძე, მიხაცხაკაია და ნუ მოკლედ 1000 ჯურის რევოლუციონერი. ერთი ორი მღვდელიც კი გამოვიდა და მაგრამ ძირითადად ეს ხო არ ჯერ ამ ჩემ უსაყვარლეს ფოტოზე და კაცი მე ვიტყვი და რა არის მნიშვნელოვანი ადამიანის ხასიათი ყალიბდება ბავშვობაში. და ნუ ეხა მე ფსიქოლოგი არავარ, თავს ვერ დავდებ, მაგრამ ასე არის რომ ბავშვობაში აღიქვავს სამყაროს, ბავშვობაში იღებს სტრესებს, ამდენად არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ოჯახებიც და სკოლაც ზრუნავდნენ რომ ბავშვები სტრესულ გარემოში არიყვნენ, რა ლაღად, ლაღთვილ, ნორმალურ ადამიანებად გაიზარდონ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს დღეს ხო ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია და ვინმემ რო გაიგოს რომ ოჯახში ბავშვს ძალიან ცუდად ექცევიან, მთელი სკანდალის ამბავია და ნორმალურ ქვეყნებში გეგრევე სოციალური სამსახური მიდის, ბავშვი მიყავს, გარემოს უქმნიან, ასე შემდეგ. ჩვენი იოსებ ჯუღაშვილი და ასეთი გამოთქმაც არის, რომ მთელი ცხოვრება ჩვენ ვებრძვით საკუთარ ბავშვობის დროინდელ საკუთარ ტრავმებს. ხო და ჩვენი სოსელო, როდესაც იყო პატარა და ცხოვრობდა გორში და როდესაც მამამისი გალოთდა, ერთი შხრივ სტრესი მიიღო, რომ შვილები დაეღუპა, მეორე შხრივ на сталинის კინაღა მოუკვდა და თან გორშიც და პატარა ქალაქებში ხო ძალიან ისე იციან ხოლმე გავრცელდა ხმები რომ მოკლედ და ეს კეკეც ცოტა ისეთი პრანჭია ქალი ყოფილა და თლათ უსაფუძლოც არ ყოფილა ხა სტალინი ვისგან იყო ღმერთმა უწყის ამას ვერ გავიგებთ მაგრამ ყოველ შემთხვევაში
ჭორები დადიოდა რომ ეს ბავშვი არისო ბესოსშვილი და ზურგს უკან ყველა დაცინოდა და ნუ მოიხსენებდნენ ძალიან საზიზღრად ბესოსაც, მის ცოლსაც, პატარა სტალინსაც. ამის გამო მოკლედ ხასიათი და ზნე შეეცვალა ამ ჩვენს ბესოს და დაიწყო ცემატყება თავის ცოლშვილის. და ძალიან ხშირად გორელებს უნახავთ მეზობლებს, რომ გამორბოდა ცხვირპირ დასისხლიანებული სტალინი და იმალებოდა და ეუბნებოდა, რომ მომაშორეთ მამა ჩემი მკლავს, მერე იქიდან გასისხლიანებული კეკე გამოდიოდა და ასე შემდეგ. ეს ძელდებოდა ძალიან ხშირად და სტალინი თურმე რომ დაინახავდა სტალინა იოსებ ჯუღაშვილი, პატარა სოსელო, რომ დაინახავდა, რომ მამამის სამსახურიდან მორბოდა, იმ წამს გარბოდა სახლიდან. მაგრამ მერე ეს ბესო ეძებდა, იპოვიდა, მაგრაცემდა, დააბრუნებდა. ეს ერთი ამბავი და მეორე ამბავი თვითონ გორი, დღესაც იცით, რომ ყველაზე მაგარი მოჭიდავეები არიან გორიდან, ხო? ამდენი ოლიმპიური ჩემპიონი იმაში არ არის, ჩინეთში არ არის, იმდენი ოლიმპიური და ინდოეთში მართლა, იმდენი ოლიმპიური ჩემპიონი რამდენიც გორში არის. შავდათუაშვილი ახლა განსაკუთრებით ჩემი საყვარელი და იქაც მაშინ მოკლედ სუთავი უნდა გაგეტანა და მაშინ დღეს 21 საუკუნეა და ახლა მაშინ განსაკუთრებით რთული იყო და ცემატყეპის გარეშე ქუჩაში თავს ვერ დაიკვიდრებდი, მით უმეტეს ისეთი ადამიანი, რომელსაც ბოდიშს ვიხდი, მაგრამ ამ გამოთქმისთვის, მაგრამ ნაბიჭვარს რომ ეძახდნენ და ასე ეძახდნენ სტალინს სულ გორში და იმისთვის რომ თავი გაეტანა, თავი დაემტკიცებინა, ამისთვის სულ უხდებოდა ცემატყეპა და სუჩხუბი. ანუ ხა ისეთი ღონიერიც არისო, მაგრამ საშინდა გამოუმუშავდა საშინელი ხასიათი, რომ აუცილებლად უნდა მოვრეოდა. მუშტით ვერ ერეოდა, ქვას ურტყავდა, ქვით ვერ ერეოდა, რაღაც კიდე უარეს ურტყავდა. და გამოუმუშავდა ეს რაღაცა მებრძოლის და თავის გატანის და თავის გადარჩენის ხასიათი, რომ დაემტკიცებინა ყველასთვის, რომ თავს ვერ წამორტყავდნენ. თან სტალინს ჰქონდა ის პრობლემა, რომ ბავშვობაში რაღაც მოდა ყოფილა რაღაც უცნაური გორში, გორელები ხომ მოიგონებენ ხოლმე რაღაცა საოცრებებს. გაქანებულ ფაეტონს უნდა შემხტარიყვნენ და იმ ღერძზე უნდა ჩამოკიდებულიყვნენ, რომელიც ტრიალებდა. და ძალიან ბევრი იყო დასახიჩრება თურმე და ერთ-ერთი სტალინი შეითრია ამ ფაეტონმა, ხელზე გადაუარა და ფეხზე გადაუარა. და ხელი დაუსახიჩრდა და შემდეგ აქაც მგონი მაქვს ის ფოტო, აი მე და გიორგი სადარი ვეძებდით გუშინ. ხელი შესაბამისად ჰქონდა, მარცხენა ხელი ჰქონდა ყოველთვის ესე მოხრილი. ვიღაცები ძახთ რომ გამხმარი ხელი როგორ ქონდა კაცო ის ქიერ უბრალოდ ყესები და ნერვები დაუზიანდა ხელზეც და ფეხზეც და ცოტა გვერდულად დადიოდნენ და გეზას ეძახდნენ თურმე ყველაფერთან ერთად გეზასაც გვერდულად დადისო და მოკლედ დასცინოდნენ კიდეს და ეს კიდე უფრო მეტ მოტივაციას აძლევდა რომ დაენტკიცებინა და კიდე უფრო მეტად უნდა ეჩხუბა იმიტომ რომ ამ მარცხენა ხელს განსაკუთრებულად ვერ ხმარობდა მთელი ცხოვრების მანძილზე ერთი რო საშინელი ტრავმები მიიღო და საშინელი და მე მამამისი დაძდევდა მთელი ბავშვობა. როდესაც თბილისი გორის სასულიერო სასწავლებელი დაამთავრა ის გადავიდა თბილისში. თბილისში რომ მოხვდა ამ სასულიერო სასწავლებელში, მამამისი მიდიოდა ფულს ართმევდა ხოლმე. ეს კარგად გალობდა და თან სტიპენდიას იღებდა. და მამამისი უკვე წამხდარი გალოთებული იყო, გორიდან წამოსული იყო, ოჯახი მიტოვებული ყავდა, სადღაც თბილისში ხან მუშაობდა, ხან ვერ მუშაობდა და მოდიოდა სტიპენდიას ართმევდა ხოლმე და ძალიან ამცირებდა თავისი მეგობრების თვალწინ. აქ პუშკინის სკვერში თავისუფლების მოედანზე, სადაც სემინარისტები იკრიბებოდნენ ხოლმე, მივიდა წაართმევდა. 5 რუბლი ჰქონდა, 5 მანეთი გალობის, 5 მანეთი იმის რა ქვია, კარგი სწავლის. და ნუ როგორია ხა, მერე წაიყვანდა ხოლმე და ეზიზღებოდა, იძახდა რომ არაო, კაცი ვერ გამოვაო ამანო წიგნს თუ გაყვაო. კაცი გამოვა თუ ფეხსაცმელები შეკერვას ისწავლისო, მოკიდებდა ხოლმე ხელს, წაიყვანდა სადღაც გამოკეტავ და აკერინებდა ამ ფეხსაცმელებს. ჩამოვიდო და კეკე იქ შეაგროვებდა, რა ვიცი, მოჭიდავეებს გორში, ჩამოიყვანდა, ისევ დაიბრუნებდა ბავშ, დააბრუნებდა ამ სასო. ანუ ძალიან ჯოჯოხეთი გაატარა მამამისმა სტალინი და შესაბამისად ამ ადამიანში ძალიან ცოტა რამ იყო ადამიანური სტალინში. ერთი იყო დედამისისადმი სიყვარული და მოწიწება, რომელიც მთელი ცხოვრება გაყვა, ანუ ერთადერთი მის დაკრძალვაზე არ ჩამოვიდა. ამაზე ცალკე ვიტყვით. მაგრამ იყო ძალიან ტრავირებული ბავშვი. ბავშვი, რომელსაც თავი უნდა გაეტანა ქუჩაში და დაემტკიცებინა ბევრისთვის, რომ რაღაცეები დაემტკიცებინა, რომ მისთვის პატივი ეცათ და მეორე, ნუ მოკლედ ეს მამამის ყავდა ნაცემი ნატყები და უბერდურ დღეში ჩაგდებული. მეორე ადამიანური ელემენტი არის ის, რომ ბავშვობაში ყო პატრიოტი. ლექსები მას აქ 5 ლექსი გამოქვეყნებული ივერიაში. რო ვიცოდეთ მაშინ, როდესაც სტალინი იყო პატარა, ამ დროს ილია ჭავჭავაძე იყო დიდი. ეს არის თბილისში შემთხვევით გადაღებული ფოტო, ერთ-ერთი ჩემი უსაყვარლესი ფოტო. ილია ჭავჭავაძე რამდენიმე ფოტო არის ამ სერიის, რომ მოდის პალტოთი და რაღაც, აი არ ვიცი, უსაყვარლესი აქ ილია ჭავჭავაძე, მაგრამ ილია ჭავჭავაძე მაშინ იყო ძალიან გავლენიანი კაცი.
ძალიან გავლენიანი, მაშინ გამოსცემდა გაზეთ ივერიასთან, ნუ ის იყო რეალურად უგვირგვინო მეფესაც ეძახდნენ, ხო, ის იყო ლიდერი ქართველების. Მიუხედავად იმისა, რომ არ არის სახელმწიფოებრივი ისარქონა, თანამდებობაც ჰქონდა, რომ ბანკის მმართველი იყო, მაგრამ ნუ იქ ყველა ეროვნულ წამოწყებაში მოთავე იყო, ახლა ილიაზე ახსნას არ დაგიწყებთ, გამოსცემდა გაზეთ ივერიას, რომელიც გრგვინავდა ისეთი რამ იყო. Იქ რაც დაიწერა, ახლა წარმოიდგინეთ, რომ ტელეკომპანია იმედი, მთავარი, TV პირველი, პოზიტივი და ყველაფერი ერთად იყო ეს ივერია. Იქ თუ შენზე 20 წერდნენ და არხეული ჰქონდა, თუ კარს დაწერდნენ, მაგარი ამბავი იყო. Ну, რა თქმა უნდა, ცენზურის ქვეშ გადიოდა და ყველაფერს უმოწმებდნენ, მაგრამ იქ დაწერილი იყო ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. Ერთი რაც ეზიზღებოდა ილია ჭავჭავაძეს იყო ლექსები. Უпростоრით რა არ უყვარდა რომ ივერიაში ვინც მიდიოდა ყველა მიდიოდა ლექსებით და იძახდა რომ რამე სხვა მომიტანეთ ბჭო ყველა პოეტი როგორ ხართო თან ძირითადად უნიჭო პოეტები იყვნენ ხო ახლა ვაჟაფშაველა და რამდენიმე კი ბატონო მაგრამ ძირითადად წერდნენ რაღაცა საყვალპურო რაღაცებს და ძალიან ბრაზდებოდა ილია ჭავჭავაძე და აი აქ არის ერთი ადამიანური ამბავი მე გვიან დაუბრუნდები უბრალოდ ეს დაიმახსოვრეთ რომ აი ესეთი რაღაცა ლოთი მამის შვილი სემინარისტი ჯუღაშვილი სოსელო რომელსაც არც პროტეჟე ყავდა არც საქმის ჩამწყობი ხა ილია ჭავჭავაძე საიდან იცნობდა აი ეს პირდაპირ მიადგა თურმე თავისი ლექსებით ივერიას რედაქციაში და ნუ ელოდა თურმე ილიამ დაუძახა და უთხრა რომ აბა რა გინდა ამან ანახა ეს თავის ლექსები ძალიან მაგარი ლექსია ეს ერთი დანარჩენები არ მომწონს პატრიოტული ლექსი და მის სტალინის პატრიოტიზმის ხაზგასასმელად მე ეს უამასიშვილიებდნენ მართლა არაჩვეულებრივი ლექსია აი ეს ვარძგა ეფუჩქნაი აი აყვავდი ტურფა ქვეყანა ვილხინე ივერ თხარეო და შენს ქართულოს სწავლით და სამშობლო გაახარო ცოტა ისეთი ისა მაგრამ პატარა ბავშვის კვალობაზე ძალიან კარგი რითმა შემდეგ ლექსებში როგორი ისენი აქვთ იცი რომ ჩვენი ღვთისმშობელი და ღვთისმშობლის წილხვერდი საქართველოსთან პატრიოტიც იყო მორწმუნეც იყო მაგრამ იმ თავისმა სასწავლებელმა გახადა ერთნიშნოვანი ათეისტი ერთნიშნოვანი არა პატრიოტი და როგორ ჩანს ილია ჭავჭავაძე მასზე იმხელა შტაბეშტილება მოახდინა სტალინზე რომ შევიდა ეს პატარა ბავშვი ლექსი რომ დაუბეჭდა ჰონორარი მიცა და პატარა ფული არ იყო მაშინ ეს მისთვის იყო გამაოგნებელი ამბავი უპატრონო ლოთის მამის შვილისთვის და როგორ ჩანს დაუყვა ილია ჭავჭავაძემ რაღაცა როგორ ჩანს ტოლივით მოექცა და სწორივით მოექცა თანხაც მიცა ეხა აი ძალიან გულახდილ ამბავს გეტყვით ძალიან ნორჩი რო ვიყავი მეორე კურსზე სტუდენტი პირველი სტატია დაუბეჭდა ერთ გაზეთში, დილის გაზეთი ერქვა და მე მერიდიანი 54 იყო, იქაც დაუბეჭდა. ხო 90-იანი წლები იყო, ხა არისო ილია ჭავჭავაძის დრო და მილიონი გაზეთი გამოდიოდა. გაზეთში რომ დავინახე სტატია, რომელშიც ქვემოთაც ალექსანდრე ელისაშვილი წერდა, 100,000 ჯერ მაქვს ნანახი. გავიდოდი ესე გამოვიდოდი უჯრიდან ამოვიღებ და ხე ჩავდებდი. გავიდოდი გამოდო, ეი ალექსანდრე, ისეთი მაგარი ტიპი მეგონა ჩემი თავი, ხა წარმოიდგინეთ სტალინი იმიტომ რომ მაშინ გამოდიოდა სულ რამდენიმე ქართული გაზეთი და იქიდან ყველაზე მაგარი იყო ივერია, ანუ აი ივერიას ნომერს ელოდნენ როგორც დღესასწაულს. და უცბად აქ დაბეჭდილია ამ სოსელოს ლექსი, რომელშიც თან მე ფულიც მიცეს, ალბათ ჭკუიდან იყო გადასული სტალინის სიხარულისგან და სიამაყისგან და ყოყოჩობისგან. მაგრამ ეხა ცოტა რომ გადავახტე მოვლენებს და მის ბიოგრაფიაზე ბევრი არ ვილაპარაკო, როგორც უმეტესობა სასულიერო სემინარიის მოსწავლეებს სტალინის გახადეს ათეისტი. იმდენად საზიზღარი სწავლების ფორმა იყო ამ ცემატყეპით და აგალობდნენ რუსულად, აზეპირებინებდნენ ყველაფერს რუსულად, აი ყელში ქონდა მოკლედ ამოსული და ნუ მე დაიწყო მისი ათეიზმისკენ მიდრეკილება, მარქსიზმის შესწავლა დაიწყო. და რამდენიმე გაფრთხილების მერე მოკლედ გამოაგდეს ჩვენი ჯუღაშვილი იმიდან რა ქვია სასულიერო სემინარიიდან ილია ჭავჭავაძესთან მისი შეხება დავიმახსოვროთ ეს არის მის ცხოვრებაში მეორე ადამიანური ფაქტორი პირადად მე რაც აღმოვაჩინე და ეხა არის მესამე ფაქტორი და ილიაზე და სტალინზე შემდეგ მოგიყვებით აუცილებლად შემდეგ გახდა ხელიდან წასული რევოლუციონერი მაგრამ რა განასხვავებდა მას სხვა რევოლუციონერებისგან ერთი რო ხასიათი ქონდა საშინელი მისთვის არ არსებობდა აგრძალვები ის იყო ერთნიშნელოვანი მაკიაველისტი მაკიაველიზმი რა არის რომ მიზანი ამართლებს საშუალებას რომ ოღონდ აი მიზანი რა გაქვს მიზანი ქონდა რომ ამოეყირავებინა მოეხდინა რევოლუცია და მისთვის არანაირი მნიშვნელობა არ ქონდა საშუალებებს ეს საშუალება ზნეობრივი იყო უზნეოი იყო სწორი იყო არ იყო ისე შეიძლება ადამიანი მოეკლა ისე შეიძლება ადამიანისთვის დაებრალებინა რომ ეს ჯაშუშია მე წაიყვანდნენ მოკლავდნენ აღმოჩნდა რომ ჯაშუში არის უბრალოდ ეს ტიპი ნერვებს უშლიდა და ესეთი ტიპი იყო აი ყველაფერზე წამსვლელი ტიპი იყო არადა და სწორედ ეს იყო რის გამოც ის თანდათან გაირიყა დანარჩენი რევოლუციონერებისგან იმიტომ რომ დანარჩენი ჩვენთან მყოფი მარქსისტებიც რევოლუციონერებიც იმიტომ რომ მარქსიზმი ძალიან მოდაში შემოვიდა განსაკუთრებით ახალგაზრდებში
Raiho, ისინი თავისთავად ეძახდნენ რევოლუციის რაინდებს. Და ისინი ღირსებით უდებოდნენ ამ საკითხებს. Terorismშიც მოიღიათ მონაწილეობა ხალხის აუფეთქებია დანარჩენ რევოლუციონერებს, განსაკუთრებით მენშევიკ სოციალ-დემოკრატებს, რომლებიც მეორე ჩვენთან ხელისუფლებაში მოვიდნენ, ჟორდანია, რამიშვილი და სხვა, მაგრამ მათთვის არსებობდა წითელი ხაზები, რომ რაღაცას არიკადრებდნენ. Და სტალინისტვის ეს წითელი ხაზები არ არსებობდა. ბაქოში როცა საქმიანობდა, ბავშვები იყო გასატაცებელი და მოსაკლავი. Თვალს არ დაახამხამებდა, იქ დიდარ ტიპებს ფულს დალავდა ხოლმე. Ყველა მისთვის არ არსებობდა არა. Ის ფიქრობდა, რომ რევოლუციისთვის და საკუთარი თავის განდიდებისთვის ყველაფერი იყო დასაშვები. Დანარჩენები და ამიტომ მან თანთან დაიმკვიდრა ყაჩაღის, ბანდიტის, ყველაფერზე წამსვლელის, ინტრიგანის და საზღარი კაცის იმიჯი, იმდენად რომ ძალიან ხშირად ადანაშაულებდნენ, რომ ეს უშიშროებასთან შეკრულიაო და ორმაგი აგენტია რუსეთის იმპერიის. Სიმპათიური ტიპი იყო, ხა როგორც რაღაც, ნახეთ როგორი ლამბერ სექსუალი არის ამ ფოტოზე. Როგორც ახასიათებენ, სულ დადიოდა ჭუჭყიანი, სულ დადიოდა თმაგაბურძგნული, სულ დადიოდა დაუბანელი, სულ გაურეცხავი ტანსაცმელი ქონდა, მაგრამ ქალებს მაგრად მოსწონდათ. თვითონაც მოსწონდა ქალები. განსაკუთრებით შეუყვარდა ეს თბილისელი გოგო ეკატერინე სვანიძე, კატო. ერთი პერიოდი ასევე ერთ-ერთ ფსევდონიმად იმყენებდა კ კატოს წერდა ხოლმე. კ კატო. მე უკვე სხვა ქალების სახელსაც წერდა ხოლმე. მაგრამ კატო სვანიძე უყვარდა არანორმალურად. აი არანორმალურად მე თვითონ იძახდა რომ ეს არის ქალი რომელმაც ჩემი ქვისგული გაალღო. კატო სვანიძე მასთან ერთად ცხოვრობდა, მასთან ერთად იბრძოდა, მასთან ერთად ფიქრობდა შვილი შეეძინათ იაკობი. ამის ფოტოს გაჩვენებთ აუცილებლად, მე წაიყვანა ბაქოში რაღაც საშინელ პირობებში, მიაგდო იქ რაღაცა სიცხეში მაშტან, ბაქო ძალიან ეკოლოგიურად ძიმე მდგომარეობაში იყო, ახალდაწყებული იყო ნათობის მოპოვება, ძალიან ძიმე დღეში იყო იქაურობა და მან რა ქვია, უყურადღებოთ მიატოვა ბავშვი ცოლიც, იქ დაემართა ტიფი, დიდი ალბათობით ამბობენ რომ ტუბერკულიოზი, მაგრამ სავარაუდო ტიფი, მე კიდე უკან წამოიყვანა და მაშინ ბაქოდან წამოსვლა 13 საათი რაღაც საშინელი მატარებლით უნდა გეხრიგინა და გემგზავრა, კიდე უფრო გაუმძაფრთა მდგომარეობა და გარდაიცვალა 1907 წელს. კატოს ნათესავები, აი ეს გოგო, რომელიც საკმაოდ მომხიბლავი გოგო, მკერავი იყო, აქვე თავისუფლების მოედანზე მუშაობდა კანცელარიასთან სამკირვალოში. მკერავიც იყო თანამოაზრეც, აი სტალინი არის მარცხენა კურთხეში მართლა განადგურებული, თურმე ვინც მას იცნობდა და სტალინს გაგიჟებულებიც იყვნენ, იმიტომ რომ როგორ ამასო ემოციებიც გონიაო, იმიტომ რომ მანამდე იყო აბსოლუტურად კაც კლავდა, თუ კაც კლავდნენ მის თვალწინ, უხაროდა, წინდა ერთა იგივე გამომეტყველება ქონდა, თურმე ერთ-ერთი თვალები ენთებოდა, როცა რევოლუციაზე იწყებდა ლაპარაკს. და ვიღაცების იმაზე რა ქვია, დაყაჩაღებაზე და იმაზე რა ქვია, თავდასხმას. მაგრამ ამ აქ იყო განადგურებული აბსოლუტურად თურმე. განადგურებული იმდენად რომ თავის სოლი რო ჩაუსვენებიათ საფლავში, საფლავში ჩახტა თურმე და ძლივს ამოაგლიჯეს კუბოს. და ორი თვე თურმე არავის ხმას არცემდა. ეს იყო მისი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ადამიანური განცდა და დანაკარგი შესაბამისად. და ძალიან განიცადა არანორმალურ მტირალის და მტირალა ატირებული სტალინი, მოკლედ პირველად ნახეს თურმე მაშინ და უთქვამს ირემაშვილი ყავდა ერთი გორელი ბავშვობის მეგობარი და ეგეთი კაცი იყო სტალინი, რომ მე დახურიდა თავის ბავშვობის მეგობარი ირემაშვილი, რომელმაც მოასწრო ძალიან საინტერესო მოგონებების გამოქვეყნება, გამოუქვეყნებელი მოგონებები იდო და ეხლახანს გამოაქვეყნეს. ხო, მე ადგა და კატო სვანიძის ოჯახის ყველა წევრი დახურიდა მეტის მეტი სიყვარულისგან, ისევე როგორც მე მომდევნო ცოლის. არდა ამის ძმა, კატოს ძმა, ალიოშა ძალიან ეხმარებოდა ყველაფერში მის, აი მარჯვენა ხელი იყო, მაგრამ აი ესეთი კაცი იყო რა. ამოიოხრა ერთი დახურიდა. საქმე სჭირდებოდა და ყოველთვის ასე ამართლებდა. იძახდა თურმე რომ თუ ან დავალებაზე წავიდოდნენ და მეგობარს მოუკლავდნენ ან დაუჭერდნენ ან რაღაცას იძახდა, რა სვიზამთ. მის საყვარელი გამოთქმები იყო რომ შემოდგომაზე ფოთლები ცვივა, გაზაფხულზე ახალი ამოდის. მე იძახდა რუსულადაც რომ ლეს რუბეთ შეპკილი ჭატანო, ტყეს რო ჭრინ, ნაფოტები ცვივა, ახა აბა რა სვიზამთ. ადამიანს მისთვის არანაირი ფასი არ ქონდა განსაკუთრებით თავისი აი პირველი ცოლის გარდაცვალების შემდეგ. ეს არის მათი შვილი იაკობი, რომელიც მაგარი ტიპი იყო. ბოლოს უღიარებია სტალინს, რომ ვაშკაცი იყო, ვაშკაცი ბიჭო. ტყვე ჩავარდა გერმანელებთან, მეორე მსოფლიო ომი რო დაიწყო, მაგრამ მანამდე მასაც ძალიან ცუდი мама იყო სტალინი, საერთოდ არ ადარდებდა თავისი შვილები, არასდროს არ ადარდებდა თავისი ოჯახი, იმდენად რომ აგერ კატოც სიკვდილისთვის გაწირა პრინციპში და სვანიძეების ოჯახი ღია და დანაშაულებდა რომ შენ მოკალი ჩვენი შვილი, შენ მოკალი და იმდენი ეძახეს მე ყველა დახვრიტა სტალინი мама. მაგრამ ეს იაკობი მართლა მაგარი ტიპი იყო, მისმა ანუ სვანიძეებმა გაზარდეს ბებიამ და ბაბუამ
და ნუ კეკეცმის აღზდაში მონაწილეობდა, მაგრამ სტალინს საერთოდ არ ადარდებდა იაკობი. იაკობი მერე ჩავიდა მოსკოვში, იქა ძალიან უხეშად ელაპარაკებოდა და ერთხელ დიდი ალბათობით იმისთვის, რომ უფრო ყურადღება მიექცია მამამისის გულში, დაიხალა იარაღი, მაგრამ ცოცხალი გადარჩა. Ну, თლად გულში არ დაიხადა, სტალინი მივიდა და რა უთხრა? Რა იყო ბიჭო, რანაირი კაცი ხარ, თავის მოკლაც არიციო. Ну, а ესეთი ციუსისხლიანი ტიპი, ადამიანობისგან იყო აბსოლუტურად გამოწურული და დაცლილი. ეს იყო მიზანდასახული მექანიზმი, აი რობოტი აბსოლუტური რა, აი ტერმინატორი, რომელსაც ჰქონდა ერთი მიზანი, რომ თავის რეალიზება მოეთყობა. ისეთი ბოღმა ჩაიდო დანარჩენი სამყაროსი, გორისაც, თბილისისაც და დანარჩენი სამყაროსაც, ისე ცდილობდნენ მის დაჩაგვრას. ცალკე მამამისი უტყაპუნებდა, ცალკე ზემოდან არ უყურებდნენ და იმოდენად ცდილობდა, რომ ყველასთვის დაემტკიცებინა, რომ მაგარი ტიპი იყო, რომ აი არაფერზე უკან არ იხედა და ადამიანობა თავის ამოდევნა. და ხო, დაგრძალვის დროს აი მირემაშვილს უთხრა, რომ ეს იყო ქალი, რომელმა ჩემი ქული, გვის ქული, ქვის გული გაალღო და მის სიკვდილთან ერთად ჩემში გარდაიცვალა ადამიანობა და სიყვარული. და აი მე ეს დაგვიდასტურა კიდეც, როდესაც მილიონობით ადამიანი იმასკენ არ აქვს მოკლა. საერთო ჯამში იაკობი ჩავარდა ტყვეთ, როგორც იცით, არ გაცვალა სტალინმა და ნუ ეს ძალიან, ნუ რა თქმა უნდა, ადამიანურად და მამის თვალსაზრისით ძალიან მტკივნეული გაწყვეტლება იყო, არ ვიცი ხა მას ეთქინა თუ არა ეს. ყოველ შემთხვევაში გერმანელები, ცნობილი ფაქტია, რომ პაულიუსი იყო ერთი ფელდმარშალი გერმანელი, რომელიც ტყვეთ ჩავარდა სტალინგრადის ბრძოლის შემდეგ და შემოუთვალეს გერმანელებმა, რომ გავცვალოთო შენი შვილი იმას და ამან თქვა, რომ მეო ჯარისკაცებს ფელდმარშლებზე არ ცვლიო. ნუ ეს რა თქმა უნდა სახელმწიფოებრივად ძალიან ისეთი გამონათქვამი იყო და პრინციპში ძალიან სწორი ნაბიჯი იყო, მაგრამ როგორია ეხა ამის გაკეთება? ნუ სტალინისთვის ალბათ რთული არ იყო, მაგრამ ნებისმიერ ნორმალური მამისთვის არ რთული იქნება. მაგრამ საერთო ჯამში ცდილობდა იაკობი გაქცეულიყო და ის საკონცენტრაციო ბანაკში დახვრიტეს და მაგრამ ბოლოს სტალინი იძახდა, რომ ვაჟკაცი ბიჭი იყო, რაც მართალი მართალია, ნუ ეგ მაინც ამოღერღა თავის შვილს. ეს იყო მეორე ცოლი, აქეთ მისი ცოლები არიან ეკატერინე სვანიძე და შემდეგ. რევოლუციონერებს მორალთან პრობლემები არ ჰქონდათ, მათთვის მორალი არ არსებობდა, მათ შორის არც სექსუალურ მორალთან დაკავშირებით. უბრალოდ გეტყვით შტრიხს მისი ხასიათიდან. მეგობარი ყავდა თბილისში, იყო ერთი ალილუევი სერგო, ეგეთი ძალიან ძველი თაობის, ერთ-ერთი პირველი თაობის მარქსისტი და რევოლუციონერი, უფროსი მეგობარი სტალინის, ნახალოვკაში სახელოსნოებში მუშაობდა. უფროსი მეგობარი სტალინის და ერთ-ერთი პირველი დამკვალიანებელი სტალინის როგორც რევოლუციონერების. მის ცოლთან რომანი ჰქონდა იმის ამ სერგო ალილუევის ცოლთან და იმის შვილი მოიყვანა მერე ცოლად, აეს გოგო. ანუ ამ ნაძეჟდა ალილუევას დედას, დედა იყო სტალინის საყვარელი და შემდეგ ეს პატარა გოგო მოეწონა, ძალიან პატარა იყო და 16-17 წლის მოიყვანა ცოლად და ისე საშინლად ექცეოდა, რომ ბოლოს მაგალითად 32 წელს ამან თავი მოიკლა ნაძეჟდა ალილუევამ, გულში დაიხალა პისტოლეტი, იმიტომ რომ ერთ-ერთ საღამოს იყვნენ შეკრებილები და სტალინი დასცინოდა და რაღაცებს ესროდა ამ თავის ცოლს, ნაძეჟდა ალილუევს, და მის დასანახად და გასამწარებლად ერთ-ერთი თავისი მეგობრის ცოლს დაუწყო მოკლედ ფლირტი და კურკური და ნუ ეს ქალი გაგიჟდა, გამოვარდა ქუჩაში, მერე წავიდა სახლში და დაიხალა და მოიკლა თავი. დიდად არ უგლოვია სტალინს განსხვავებით ეკატერინე სვანიცისგან. მოკლედ, ხასიათი მინდა რომ გითხრათ, ეს იყო ადამიანობისგან დაცლილი მონსტრი, რომელიც იყო ძალიან მიზანდასახული, ზუსტად იცოდა რა უნდა გაეკეთებინა და არაფრის წინაშე უკან არ იხევდა. ეხა აქაც როგორი ისეთი ლამბერ ტიპი არის, ხო? სულ გადაასახლებდნენ ხოლმე, სულ გამორბოდა იმ გადასახლებიდან და რა მოხდა, რომ იმდენად ცუდი ტიპის ბოლშევიკურ ორგანიზაციას ხელმძღვანელობდა თბილისში. პირველი იყო, რომელმაც მოაწყო მანიფესტაცია, საერთოდ პირველი დემონსტრაცია ანტისამთავრობო ალექსანდრეს ბაღში მოხდა 1901 წელს, 1 მაისი აღწ მაგარი ორგანიზატორი იყო, აი მართლა შეეძლო ხალხის დარწმუნება, მაგარი ორგანიზატორი იყო, უბრალოდ ინტრიგანი ტიპი იყო, რას კმაყოფილი იყო იმ სივრცეში, სადაც ყველანი ნაჩხუბრები იყვნენ ერთმანეთთან და ნაჩხუბრები იყვნენ სტალინის გამო. იმას ეთყოდა, რომ აი ეს აგენტია, იმას ეთყოდა, რომ ის მამაძაა, იმან შენზე საზღრობა თქო და ასე მართავდა ხალხს. მე ასე მართავდა კიდე საბჭოთა კავშირსაც. Ну აი ესეთი ტიპი იყო. მაგრამ ეს ხასიათი გამოუმუშავდა. თან პრობლემა ის იყო, რომ რუსეთის იმპერიის დროს საშინელება რუსეთის იმპერიამ რაც გაუკეთა რუსეთსვე იყო ის, რომ ამ რევოლუციონერებში სუ აგენტები ყავდა შეგზავნილი, ორმაგი აგენტები, ჩამშვებები, ესენი ისინი, მოკლედ ყველა სხვა პარტიაში და სულ ესენი ცხოვრობდნენ ეჭვში, ყველას ერთმანეთზე ჰქონდა ეჭვი. მერე წაიყვანდნენ, დახვრიტავდნენ ხოლმე, მერე აღმოჩენდნენ, რომ უიტყვილა დაგვიხვრეტია, მანუ არა უშავს. მერე ის იტყოდა, შენ რაღაც ორმაგი აგენტი ხო არ ხარ? სტალინზეც იყო სულ ასეთი ხმები, რომ ორმაგი აგენტი იყო.
და არის ცნობები, რომ მიდიოდა ჟანდარმერიაში და ეუბნებოდა, რომ ისინი არიან, ისინი რა ქვია, ყველაზე შეურიგებელი ბოლშევიკები, ვინც თვითონ პიროვნულად თვითონ ურთიერთობა ვისაც ჰქონდა, მერე იმათ იჭერდნენ ხოლმე, თავიდან იშორებდა ასეთი მეთოდებით. და ცუდი რა გააკეთა ამ რუსეთის იმპერიამ, რომ იმხელა უნდობლობა ჩანერგა ამ რევოლუციონერებს შორის, რომ ამათ ქცევაში გადაეზარდა და მერე ეს ბოლშევიკები, რომ მოვიდნენ ხელისუფლებაში, განსაკუთრებით სტალინი, უკვე იყო აბსოლუტური პარანოიკი, არავის არ ენდობოდა, ამიტომ ეს რეპრესიების ტალღები იყო უცბად მოელანდებოდა, რომ არმიაში შეთქმულება დაიჭერდა, ერთ 50,000 ოფიცერს დახოცავდა. მერე მოეჩვენებოდა, რომ ეს ექიმები რაღაც შემოწამლას აპირებენ, დაიჭერდა ყველას დახრეთა. აი პარტიულ იმაში რაღაცა არ მომწონს, იმიტომ რომ იმდენად გამოუმუშავდა და თან ტყუილად არა, როდესაც რევოლუციონერი იყო და მიმალვაში იყო, სულ ვიღაც მოღალატებთან ჰქონდა პრობლემა, ხან ამაზე გაიგებდა, ხან იმაზე, და ეს პარანოია ჩამოუყალიბდა ყველა ბოლშევიკისგან, განსაკუთრებით სტალინს, რომელიც ისეც არ იყო ძალიან მიდრეკილი ადამიანებთან გულახდილი ურთიერთობისთვის და ამან საერთოდ აბსოლუტურ პარანოიკად. აი ეს არის ბაქოში, ხელს დააკვირდით მარცხენა ხელი როგორი მოხრილი აქვს, იქითა ხელი ის ჰქონდა, ეს დაზიანებული ხელი იყო. და თანდათან რა მოხდა, რომ თავიდან იყო სოციალ-დემოკრატიული პარტია, რუსეთის სოციალ-დემოკრატიული პარტია, რომელიც ფილიალით საქართველოში არსებობდა და ძალიან ბევრი ადამიანი, ნოე ჟორდანია, ნოე რამიშვილი და უამრავი სხვა იყვნენ, სტალინი და სხვები იყვნენ ამ ერთი დიდი სოციალ-დემოკრატიული პარტიის წევრები, მაგრამ მერე თანდათან ესენი ერთმანეთს დაუპირისპირდნენ, იმიტომ რომ ბოლშევიკები უფრო უზნეო ხალხი იყვნენ და იძახდნენ, რომ რევოლუციის მაკიაველისტები იყვნენ. რევოლუციისთვის ყველაფერი შეიძლება. ყაჩაღობა შეიძლება, ყაჩაღობას დაარქვეს ექსპროპრიაცია, ძალიან ამაზი სიტყვა. ექსპროპრიაცია არ და ყაჩაღობა იყო. მიდიოდნენ ვიღაცებს აფეთქებდნენ, კლავდნენ და ერთ-ერთ ეპიზოდზე ახლაც მოგიყვებით, იმიტომ რომ რევოლუციას ფული ჭირდება ძმაო, აბა რა ვქნათ, იძახდნენ და ამით ამართებდნენ მკვლელობას, ყაჩაღობას და მენშევიკები და ნაწილი იმეების, რა ქვია, რომლებიც მე მენშევიკებად ჩამოყალიბდნენ. ფიქრობდნენ, რომ რაღაცები არ შეიძლება და დადგენილებაც გამოიტანეს და თქვენ რო არა რა, ყაჩაღობა და ბინძური რაღაცები ჩვენ არ უნდა ჩავიდინოთ. სტალინისტვის ეს სულ ერთი იყო, ამის ნიადაგზე და კიდევ სხვა ნიადაგზე გაიყო ეს პარტია ორად, იყო ბოლშევიკების პარტია, რომელიც მე კომუნისტურ პარტიად იქცა და იყო მენშევიკების პარტია, ანუ სოციალ-დემოკრატების და ჩვენთან აი ეს მენშევიკი სოციალ-დემოკრატები მოვიდნენ ხელისუფლებაში და ყველაზე გავლენიანი პარტია იყო. და გავლენიანი რატო იყო? მიუხედავად იმისა, რომ სტალინი იყო ძალიან მაგარი ორგანიზატორი, თბილისში იყო, თბილისში მოაწყო გაფიცვები, ბათუმში წავიდა, იმ წამს გაფიცვები დაიწყო, ჭიათურაში გაფიცვები მოაწყო. აი ესეთი ტიპი იყო, რა, სულ სადღაც რაღაცას იმაშავდა, ძალიან ენერგიული, მოუსვენარი, კარგი ორგანიზატორი, მაგრამ ინტრიგანი და ცუდი ტიპი იყო. და მენშევიკები მის ფონზე იყვნენ ძალიან ღირსეული ტიპები რა, რევოლუციის რაინდები, რომლებიც რაღაცებს არ კადრულობდნენ. შესაბამისად, ხო ის სადაც ცუდი ორატორი იყო სტალინი. და მაშინ ორატორობა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, თქვა ნოე რამიშვილი, ბენია ჩხიკვიშვილი, თუნდაც ნოე ჟორდანია, რომელიც ცოტა ენას უკიდებდა, ისიც კი ძალიან კარგი ორატორი იყო. შესაბამისად, მათი გავლენა ხალხზე უფრო დიდი იყო და სტალინი კიდე ჯერ ბევრმა არ იცოდა ვინ იყო და თან ვინც იცოდა, ნუ ეზიზღებოდა. ყველაფრის მკადრებელს ეძახდნენ სტალინს. სტალინი თანდათან მიხვდა, რომ აქ არც ხალხს მოსწონს დიდად, აი ეს რევოლუციონერები შიდაგადაში ქცემდნენ ხოლმე სტალინს, მაგალითად ნოე რამიშვილი და მასზე მე მოგიყვებით კიდევ. აქ რაღაცა ფეხი ვერ მოიკიდა, ვერც მისი პარტია გახდა პოპულარული. ამ რევოლუციის რაინდებმა საერთოდ უთხრეს, რომ საერთოდ ჩვენ ვიქნებით იქ არ მოხვიდე არასდროსო, იმიტომ რომ დაუმტკიცეს, რომ ეს ყაჩაღი იყო. ამიტომ სტალინმა რას თავისთავად დიდად ვერ იპოვა, წავიდა ბაქოში და ბაქო ამოატრიალა, ლამის ისეთი ამბები დაატრიალა. და ამასობაში ისაც მოსწონდა ლენინი, რომელიც მოქმედების კაცად მიაჩნდა, ვლადიმერ ულიანოვი. იგივე ლენინი აიქით ფოტოზე და აქეთ ახალგაზრდა სტალინი. და ლენინი მოეწონა, ლენინს დაუმაგობრდა, მაგრამ ლენინმა შესჩივლა, რომ ბიჭო, ფული არ აგვაქვს, ისაც გაქცეული იყო ლენინი ფინეთში, აიქ ეხა იქნება. ფული არ გვაქვს საერთოდო, პარტია დემორალიზებულიაო, დაშლილიაო. ჯერ ფინეთში იყო გაქცეული ლენინი, შემდეგ შვეიცარიაში იყო, ასე უფულო თავის ოლთან ერთად და სტალინმა უთხრა, შენო მაგაზე არის დარდოვაც, ფულსო მოვიტანო, იმდენს რომ ვერ დახარჯაო. იმანეთყობა თვალით კი შეხედა, რომ ეს ცოტა დალაგებული ვარ უნდა იყოსო, ეს მოიკავკაზიაც ესე ეძახდა. ეს არის თავისუფლების მოედნის ფოტო. შუაგულში რო შენობა, იმან არ დაგაბნიოთ, ეგ იტალიური ოპერა იყო, რომელიც ადრე იდგა, შემდეგ ის ბერიამ დაანგრია, მაგრამ მაგარი შენობა იყო. მაგის სარდაფში იყო ერთი რესტორანი ტილიპუჭურა, რომელიც იყო სტალინის და რევოლუციონერების საყვარელი ადგილი. და სტალინი ძალიან ჭკვიანი ტიპი იყო, განსაკუთრებით ორგანიზების საკითხებში და დაგეგმაში იყო ბრწყინვალე.
მოისყიდა ერთი წარმოიდგინეთ ერთი ებრაელი ავტორია მონტეფიორი ახალგაზრდა სტალინი აქ დაწერილი და ისწერს რომ ბიჭო რა უცნაური ქვეყანაა ეს საქართველო რითი გადაიბირა ბანკის თანამშრომელი ბანკის ერთ თანამშრომელი გადაიბირა სტალინმა და რითი თავის ლექსებიც აუკითხა და ბიჭო რა მაგარი ლექსები გაქვს და ეს ლექსების გამო მოვიდა და სტალინს უთხრავ ეხლაო რუსეთიდან შემოვა ცოტახანშიო და ახლობით 400,000 რუბლიო რომელიც იყო 4 მილიონი დღევანდელი ფულით, აი 4 მილიონი დოლარის ეკვივალენტი მაშინდელი რუსული რუბლი. და ზუსტად უთხრა დღე როცა ჩამოიტანდნენ, ზუსტად უთხრა მარშრუტი როგორ ჩემოიტანდნენ, რუსთაველის გამზირზე, ანუ გოლოვინსკზე გამოატარებდნენ თავისუფლების მოედანზე, ანუ მაშინ ამას ერქვა პასკევიჩერევანსკის მოედანი, აქ გაატარებდნენ, რამდენი დაცვა ეყოლებოდა და ყველაფერი უთხრა. შესაბამისად სტალინმა დაგეგმა ძალიან მაგარი ოპერაცია, სადაც იყვნენ ახალგაზრდა გოგოებიც ჩართული, ისინი სხვადასხვა კუთხეში იდგნენ და ძირითადი ბანდა ამ შენობის სარდაფში ტილი პუჭურას რესტორანში იყო ჩასული, მათ შორის მისი მარჯვენა ხელი სიმონ ტერეპეტროსიანი, იგივე კამო, აი ეს შენობა იტალიური, აქეთა მხრიდან იყო ტილი პუჭურა. მოკლედ მოდიოდა 1907 წლის 13 ივნისი იყო, კარეტაში ორი კარეტით მოქონდათ ფული, ამათმა დააყენა სტალინმა ძალიან მაგრამ ახლა დეტალებზე არ დაგყლეთ, მოკლედ ესროლეს ბომბები ამ კარეტას, 40 კაცი მოკლეს და 100-მდე დაჭრეს. მათ შორის გამვლელი ბავშვები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაშინ ბომბები ცოტა რთული ისეთი იყო რა, წაუკიდებდი და შენს ფეთქდებოდი და واردებოდი და იმას ხო საერთოდ აი ნაწლავები ცხენების ესე იყრებოდა თორემ. ააფეთქეს ეს თანხა გაიტაცეს. კამომ გაიტაცა და ჩაუტანეს ლენინს. ლენინი ნიჭდა რა ვიცი რა, ჩირს ჭამდა და გამხმარ პურს და უცბად მიადგა კამო. ლენინი სტალინი ისეთი ოხერი კაცი იყო, რომ ყველაფერს გეგმავდა, ყველაფერს აკონტროლებდა, მაგრამ ცდილობდა რომ თვითონ არ გამოჩენილიყო. კამომ აიღო, გადაიკიდა ეს 3.5 მილიონი დოლარი ჩაუტანა ლენინს. და გაგიჟდა ლენინი, აბა ესენი ყოფილან თუ ყოფილანო. და იმის მერე შეიძულა მოლაყბე ინტელიგენტებს ეძახდა უბრალოდ თეორეტიკოს რევოლუციონერ თქვი, რა აფერ შეგიძლია. აი ხალხიო, აი კაცები ესენი არიან, კამო და სტალინი. მაგრამ და სტალინიც უკვე მხრებში გაიშალა, რომ საქართველოში ვერაფერი ვერ შეძლო, მაგრამ თვით ლენინი ლენინის თვალში გახდა ძალიან დიდი გმირი. დაიწყო და დაიწყო ყაჩაღობა. გემებს აყაჩაღებდნენ, კოჯორში დიდი ყაჩაღობა მოაწყეს, ასევე თავს დაესხნენ. ნუ ამხელა ფული მთლად ერთბაშად აღარ წაუღიათ 3.5 მილიონი დოლარი. მაგრამ რაც უნდა ითქვას, და მთელი ცხოვრება ეგეთი იყო, რომ არ უყვარდა ფუფუნება და არ უყვარდა იდეის კაცი იყო უფრო სტალინი. ეგეც და კამოც შიმშილით კვდებოდნენ, მაგრამ ლენინს ჩაუტანეს 3.5 მილიონი დოლარი. ლენინი ძალიან კარგად ცხოვრობდა მერე შვეიცარიაში. იმას არ ქონდა მსგავსი პრობლემები. კაი ცხოვრება უყვარდა ლენინს. სტალინი და კამო შიმშილობდნენ და შემდეგ ასე იყო სულ მთელი ცხოვრება. დიდად სტალინს, ნუ ეხა ისიც ზედმეტია, რომ მერე ასევე სუფრულია, რომ ერთი კიტელით დადიოდა მთელი ცხოვრება. ძალიან ბევრი კიტელი ჰქონდა. მაგრამ დიდად ფუფუნების მოყვარული არ იყო. ნუ კი, კაი პური ჭამა უყვარდა, ქართული საჭმელები, ქართული ღვინო და სულ რაჭველი მზარეულები მიყავდა ხოლმე. და ეგ თელი ღამე აქეიფებდა ხოლმე და ღვინის მით ხეთქავდა მე თელ პოლიტბიუროს, მაგრამ დიდად ფუფუნებისადმი მიდრეკილი კაცი არ იყო. და ამით ძალიან დიდი სახელი მოკლედ მოიხვეჭა აი ლენინის. აი აქ არის ნახატი, როგორ ააფეთქეს აი 1907 წლის ეს ისეთი ამბავი იყო, რომ მთელი მსოფლიოს პრესაში დაიბეჭდა. ეხლა უბრალოდ არ დაგლით იმ გაზეთების მოტანი Daily Mirror ინგლისში იყო ერთ მაშინ ყველაზე პოპულარული გაზეთი. მთელ მსოფლიოში დაიბეჭდა. წარმოიდგინე, 3.5 მილიონი დოლარი რო 40 კაც რომ მოკლავდა. ქალაქის ცენტრში ბათქაბუთკი და ვერ გაიგეს ვერაფერი. ძალიან დიდი ხანი ვერ მიხვდა რუსეთის ჟანდარმერია რა მოხდა. ვინ იყვნენ ეს ყაჩაღები? ვინ ჩაატარა ეს ამბავი? წარმოიდგინე, თავისუფლების მოედანზე იმის თანა ბათქაბუთკი ატყიხე, ხოცე ჟლიტეს მე დაიდეს ეს ინცენი რა ქვია კარეტაში. თან კამო ძალიან ოსტატი იყო გარდასახვის. ცხენზე იჯდა ოფიცრის ფორმა ეცოდა, აბა ბიჭებო, იქით გაიქცნენ იქით დანარჩენები, ვინც მორბოთა, ეს მივიდა და ოფიცრის ფორმა ჩაილაგა რაღაცები და გადაიკიდა და ეს დებილები ვიდარბოდნენ ეს რუსი ჯარისკაცები აქეთ იქით ხან იქით გაუშვა, ხან აქეთ გამოუშვა, ძალიან ძალიან არტისტული ტიპი იყო და ცოტა ფსიქოპატიც იყო რა თქმა უნდა, ნუ მე სხვა დროს სხვა თემა თუ იქნება კამოზე უფრო ცლად მოგიყვებით. მოკლედ ეს და მთელ სოფლიოში გახმაურდა და მე როგორ დაიწყეს დაჭერები. ნაწილი იყო ძალიან დიდი კუპიურები, 500 რუბლიანები, რომელიც იყო აი არანორმალური თანხა, ხო? მაშინ იყო 500 რუბლად, რა ვიცი, სახლს იყიდნი. უშველებელ აშენებულ შენობას და რუსეთის ეროვნულმა ბანკმა, სახელმწიფო ბანკმა გამოაქვეყნა ამ 500 რუბლიანების ნომრები.
ყველა ფულს ხო თავის ნომერი აქვს და მთელი მსოფლიოს გაზეთებში დაიბეჭდა რომ აი ეს არის საშიში და მერე ნიუ-იორკში დაიჭირეს ტიპები ამ გადახურდავების დროს მთელ ევროპის ქალაქებში მათ შორის მერე კამოც დაიჭირეს რომელმაც თავი მოიგიჟიანა ორი წელი და ცოცხალ კატებს ჭამდა და რავი რაღაც აღარ ჭამდა რო არ ჩამოეხჩოთ იმით რომ გიჟების ჩამოხშობა არ შეიძლებოდა რომ ფსიქიურად დაავადებულებს აი ეს არის კამო ბორკილებით ნახე რანაირი საშინელი ბორკილები იყო მაშინ Камо Тере Петросяне, Горели იყო ესეც, ბავშვობის მეგობარი, რუსულ სასწავლიდა სტალინი და ეს ვერაფრით ვერ იძახდა კამო, ბრუნვაში ვერ იძახდა კამო, ვის ვერ იძახდა კამო, კამო, კამო და ამანაც კამო დაარქვა მე მოკლედ. და მე უცნაურ ვითარებაში გარდაიცვალა 1922 წელს, დაეჯახა მანქანა, ერთადერთი მანქანა დადიოდა თბილისში, კამო მოდიოდა აგერ ელბაკიძის ქუჩაზე. დაღმართზე ველოსიპედი და დაეჯახა მანქანა, რომელმაც დაჟინებით რამდენჯერმე გადაუარ გადმოუარა შემთხვევით. მაგრამ ამან ბევრი ცოდვა იცოდა სტალინის. ეს ყაჩაღობები კი кайიყო და ლენინი ისეთი ოხერი კაცი იყო, რომ არ იმჩნევდა, რომ სტალინს იცნობდა. არ იცნობდა, რომ სტალინის სახელი ახლა გავარდა მაშინ რუსეთის პოლიტიკურ წრეებშიც და ყველა მიცოდა, რომ ეს იყო საშინელი ყაჩაღი და რომ ყავდა კაცისკვლელების ბანდა. კამო და ვიღაც გაუგებარი დიწვერა ხალხი. და ერიდებოდნენ, რამდენად საშიში ტიპი იყო, იმდენად ერიდებოდნენ და შემდეგ ამ მის ბანდიტობას, ყაჩაღობებს და ასე შემდეგ მე იქ ბაქოში წავიდა, ოჯახის წევრებს პარავდა ხალხს დიდარ აიმებს, რა ქვია, მენავთობებს, ბავშვებს სტაცებდა და ფულზალავდა და ასე შემდეგ. მოკლედ დიდი ხელიდან და თან სტალინი იძახდა შემდეგ თელი ქურდული სამყარო მან შექმნა ეს იერარქია, კანონიერი გუნდები და სხვა. მა ის იძახდა ყოველთვის, რომ ციხეშიო მირჩევნიაო, რომ ყველაზე უნამუსო და უზნეო კრიმინალებთან ვიმეგობრო, ვიდრე ამ რაღაცა მოლაყბე ინტელიგენტებთანო და ძალით რევოლუციონერებთან და გიჟდებოდა კრიმინალებს და თავიდან ბოლომდე გაიგო მათი ფსიქოლოგია იმდენად რომ მერე მამ ამ სამყაროს, შავი სამყაროს სამართავად თვითონვე შექმნა უშიშროებასთან ერთად თელი სტრუქტურა ამ კანონიერი ქურდების და ასე შემდეგ თელი ეს რაღაცები. და გაპარსული ლენინი რა საინტერესო კაცია რა. ესე იმალებოდა ფინეთში. და ლენინი ხო ცდილობდა რომ ის არ შეემჩნია სტალინის არსებობა და საიდან მოსდიოდა ეს ფულები. მაგრამ ლენინთან ერთად იყო კიდევ ერთი ტიპი, რომელიც იყო ერთ-ერთი ბურჯი, აი ეს ლენინი ბოლოს. დიდი ალბათობით ჰქონდა სიფილისი და ისე გარდაიცვალა და აქ უკვე როგორი დაჭმუჭნული და თვალებ დაკარკულია ლენინი. შემდეგ ლენინზე და სტალინზე ორ სიტყვასაც გეტყვით. ხო, ჯერ აქ გავჩერდეთ, ეს ცოტა სხვა ეპოქა. სტალინი მოკლედ ლენინისთვის ხელის გულზე სატარებელი კაცია, ქართველი მენშევიკებისთვის საზიზღარი და საქართველოში მას არც სახელი აქვს დიდად არც იცნობენ და თუ ვინმე იცნობს ყველას გულიერევა მის ხსენებას. და რომ იციან რომ ეს არის დაუნდობელი, ინტრიგანი, ბანდიტი და ყველაფერზე ყველაფერის მკადრებელი, ასე ეძახდნენ. ფეხით საქართველოში ვერ მოიკიდა, ბაქოში კი მოიკიდა, მაგრამ დაინახა რომ უფრო დიდი ასპარეზია ეს რუსეთი, ჩავიდა იქ მე რაღაც უცხოეთის კონფერენციებში მონაწილეობდა ლონდონის იმის ამის. მაგრამ დიდი ორატორობით ვერ გამოირჩეოდა, სტატიებსაც ბეჭდავდა, დიდი ვერაფერი სტატიები იყო, სხვები უფრო ნიჭიერები იყვნენ, განსაკუთრებით ნიჭიერი იყო ტროცკი, შემდეგ მის ფოტოებს გაჩვენებთ, რომელიც მერე სულ უტრიალებდა, როდესაც ლენინი მოკვდა და ტროცკი და სტალინი დაეჯახნენ ძალაუფლებისთვის, ტროცკი გაუმართა ამხანაგური სასამართლო, ესეთი ის ჰქონდათ, შიდა პარტიული ამხანაგური სასამართლო, სადაც ასაბუთებდა, რომ სტალინი იყო ის რა ქვია, ბანდიტი. ყაჩაღი და იძახდა რომ ჩვენ ხო რეზოლუცია მივიღეთო ლონდონის კონფერენციაზე რომ ჩვენ აღარ ვიყაჩაღებთო და ეს მაინც ყაჩაღობდაო. Ну, ტროცკი მიმით დაასრულა, მე კი გაჩვენებთ რითის დაასრულა სტალინთან დაპირისპირება. ეხლა რა მოხდა? ეხლა გადავიდეთ საქართველოსე. ქართველი იყო, გიждდებოდა ქართულ საჭმელებზე, ქართულ ღვინოზე, თვითონაც ძალიან კარგად მღეროდა, კარგადაც გალობდა საგალობლებსაც, როცა გახანებული კომუნისტი იყო მაშინაც და ნუ გაფრინდი შავო მერცხალო უყარდა, კარგად ღეროდა, სხვებს აქედან დაპატიჟებდა ხოლმე ქართველ ინტელიგენტებს რაღაცა ინტელექტუალურ თემებზე სასაუბროთ, დაპატიჟებდა ხოლმე სუხიშვილებს და ეუბნებოდა რომ შენო ჭკუა ფეხებში გაქო, იმიტომ რომ მაგრაც ეკავდა ილიკო სუხიშვილი. ნუ იმ ეპოქისთვის კარგად ცეკვავდა, ეხლა რომ ნახოთ მისი ცეკვა, ცოტა ისეთი ღიმილის მომგვრელია, მაგრამ ყველაფერი ვითარდება და ამ გადასახედიდან არ უნდა შევაფასოთ. მაგრამ თანდათან ის მიხვდა სტალინი რომ თუ უნდოდა თავი დაემკვიდრებინა რუსულ რევოლუციონერთა შორის მაშინ ის უნდა ყოფილიყო აღქმული არა ვიღაც ყაჩაღი კავკასიელი ან ქართველი არამედ როგორც რუსი ნაციონალისტი იმიტომ რომ ნახა რომ ეს ძალიან მუშაობდა რუსებს შორის და როგორც ჩვევიათ ხოლმე სხვა საზოგადოებაში აი ხა დააკვირდით თუ გაგიგიათ მარგარიტა სიმონიანი ასეთი დღეს რუსეთში ყველაზე მეტად პატრიოტობს სამი ადამიანი, ნუ პუტინის გარდა.
ერთი არის ტელეწამყვანი სალავიოვი, რომელიც რაღაც საშინელი პროპაგანდისტია და რაღაც აზიზღრობებს ლაპარაკობს თავის გადაცემაში. მეორე მარგარიტა სიმონიანი და მესამე თიკა კანდელაკი. ერთი ქართველია, მეორე სომეხია, მესამე ებრაელია, სალავიოვი. ეს ემართებათ ხოლმე ადამიანებს, რომლებიც ეთნიკურად არ არიან იმ ეთნოსის წარმომადგენელი, რომელიც არის გაბატონებული ამა თუ იმ ქვეყანაში და ცდილობენ, რომ მაგალითად საფრანგეთში უფრო მეტად იფრანგონ, ვიდრე ფრანგები ფრანგობენ, რუსეთში უფრო მეტად ირუსონ, ვიდრე თვითონ რუსების ჩადიან და ასე შემდეგ და ეს არის თვითდამკვიდრების ერთ-ერთი ინსტინქტი და სტალინმაც გადაწყვიტა თავისთვის რომ კი ბატონო ქართველი ვარ, მაგრამ ეხლა მე უნდა ვირუსო და უნდა დაიწყო მან და გახდა ერთმნიშვნელოვანი კოსმოპოლიტი და უფრო რუსი პატრიოტი ვიდრე ქართველი. Და როგორც ჩვევიათ ხოლმე, დაი ახლა როგორც მარგანიტა სიმანიანი გიძახის რომ ناشი ძედი, არა და მაგის ისინი სამხრეთ ცხოვრობდნენ და აი როგორ ლაპარაკობს როგორც აი დიდი რუსეთის სახელით, ახლა ყველაზე მეტად. Მოკლედ ეგრე გახდა სტალინი. დაიწყო რომ აი ჩვენ რუსები და ერთ-ერთი ძალიან საინტერესო მახასიათებელი არის მისი შვილები, აი ნადეჟდა ალილუევასგან ორი შვილი ყავდა, ვასილი და სვეტლანა და ეს გოგო თურმე ეუნებოდა თავის უფროს ძმას ერთხელ. Ატიზნაეშ ბოდიში რუსულისთვის, მაგრამ ნუ ასე ვიტყვიდავ თარგმნი კიდეც, ატიზნაეშ თუ ნაშ პაპა რანშებელ გრუზინამ. იციო რომ ადრე ქართველი იყო мама ჩვენიო რა. თვითონ სტალინი წერდა რომ მე ვარ წარმოშობით ქართველი, მაგრამ ჩემი მშობლიური ენა არის რუსული. რუსობდა, ის ცდილობდა გარუსებულიყო, რატო? სტალინისტვის იყო ერთადერთი მიზანი ცხოვრებაში. ერთად ადამიანები მას არანაღლებდნენ, არავინ არანაღლებდა საერთოდ, არც შვილი, არც ცოლი, არც ოჯახი, არაფერი. უნდოდა როგორ ჩანს, ჩემი დასკვნა ის იყო, ბავშვობის ტრავმა რომ დაემეტკიცებინა ყველასთვის, რომ ძალიან მაგარი ტიპი იყო. ეს ამოძრავებდა მხოლოდ და მხოლოდ. მეტყობა პირველ ეტაპზე კი მარქსისტი იყო, რევოლუციონერი იყო, თავიდან ლენინზე გიჟდებოდა, მერე დასცინოდა. შემდეგ უკვე არ არსებობდა მისთვის არავინ ავტორიტეტი, საკუთარი თავის გარდა. და როდესაც თავი დაიმკვიდრა, მერე გაიტანა თავისი, როდესაც ყველა დაამარცხა ლენინის შემდეგ ტროცკი და ძალიან მაგარი მოწინააღმდეგეები და 1924 წლიდან გახდა საბჭოთა კავშირის მეთაური, მერე უკვე დაიწყო საკუთარი კულტის შექმნა, რომ აი სტალინია ყველაზე მაგარი, აი ყველაზე მართლა მაგარი ტიპი კი იყო, მაგრამ ძალიან შრომელი ვორკაჰოლიკი იყო, დღეს რო ეძახიან, მანიაკივით მუშაობდა, ძალიან ორგანიზატორი იყო, ძალიან განათლებული ტიპი იყო, მაგრამ ადამიანი არ იყო, ეს იყო საკუთარი თავის რეალიზებისთვის და საკუთარი თავის განდიდებისთვის მომართული მონსტრი, რომელიც გზაზე თელავდა ყველას და ყველაფერს. აი ისე აწერდა ხელს თავისი ძვირფასი ადამიანების დახვრეტას, რომ მე მხრებს აიჭეჭა. ერთხელ დაიჭირა, როცა გაქანებული რეპრესიები იყო, ნადეჟდა ალილუევამ ხო თავი მოიკლა მაგისმა მეორე ცოლმა. მთელი ოჯახი დაუჭირა. Და როცა ცხვები მოდა, მე ყველა პოლიტბიუროს წევრს უახლოესი მეგობარი ყავდა მოლოტოვის, საგარეო საქმეთა მინისტრი, საბჭოთა კავშირში დაუჭირა ცოლი. Და ასე ყველა სხვა ვინმე თუ მივიდოდა და ეტყოდა რომ ის რა ამხანაგო სტალინ ჩემი ის დაიჭირეს ის არ არის ჯაშუში რა ეტყოდა რა გავაკეთო მე ხო არ წვეთ ამას ჩემი ოჯახია დაჭერილი აგერ მთელი ალილუევები დაჭერილები არიან აბა რა გავაკეთო მე რაფერში ვაშ ნუ საშინელი ცინიკოსი იყო და საშინელი სადისტური იუმორი ჰქონდა იუმორი კარგი ჰქონდა მაგრამ ჰქონდა ძალიან სადისტური მაგალითად ოსტატი და მარგარიტა ის გაქვთ წაკითხული თუ ვინმეს გაქვთ წაკითხული ვინ არის ავტორი? აგაშენებს ღმერთი. ბულგაკოვი იყო მწერალი, ძალიან კარგი მწერალი, რომელიც ძალიან მოსწონდა სტალინს. არ დახვრიტა, მაგრამ რას უკეთებდა? Ну, ტერორია, ყოველ ღამე ვიღაცასთან მივლენ, დაიჭერენ, წაიყვანენ და ნუ ის ხრება, აწამებდნენ, საშინელებებზე ხელს მოაწერინებდნენ. მე ძალიან უყვარდა სტალინს წაკითხვა იმის, რა ქვია, ჩვენებების, ეუნებოდა რომ წკმუტუნებდა, ტიროდა და ამით ძალიან ერთობოდა. Ну, მოკლედ რაღაც თავის ისინი ჰქონდა. ბულგაკოვს ესე აიღებდა ხოლმე ხანდახან თვეში ერთხელ ტელეფონს და აურეკავდა და მიხაილ რაღაცა მამისი მითხო მემართავენ ხოლმე ეს 20-20, არ ვიცი ბულგაკოვის მამას რა ერქვა. თქვენ ახართ კი სვამი გავარით ტავარი სტალინ. ვას ისონი არის დავალი და დაუკიდებთ. აა დაერხეოდა ბულგაკოვს საწყას რავალი, ეხა იცი რომ სტალინი რო გეუნება რომ ჯერ არ დაჭერილი არ ხარ, ნუ აი და ჩაწყობილი ჩემოდრები ცხოვრობდნენ მერე. თქვენ აი ესეთ რაღაც. არა და იცოდა რომ არ დაიჭერდა, უბრალოდ აწვალებდა. ნუ აი რანაირი გასართობი ეგ არის, მაგრამ ახლობებით ასეთი რაღაცებით ერთობოდა ხოლმე ძალიან ჩვენი ამხანაგის სტალინი. ეხა საქართველოს, ეხა ამ ფოტოზე რა ხდება? ამასობაში საქართველოს 1918 წელს ვიცით რომ მოიპოვა დამოუკიდებლობა. აა
საბჭოთა კავშირში ჯერ საბჭოთა კავშირი 1922 წლიდან შეიქმნა. საბჭოთა რუსეთში ჯერ სამოქალაქო ომი იყო. თეთრგვარდიელები დაუპირისპირდნენ ლენინის და საბჭოთა ხელისუფლებას მოგეხსენებათ. იქ იყო ვრანგელი, კოლჩაკი, დენიკინი, გენერალი დენიკინი საინტერესო კაცი იყო და მე გეტყვით მასე, რომელიც იყო თეთრგვარდიული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, ჩვენ მასთან ვიომეთ, დავამარცხეთ და სოჭირო წავართვით. მაზნიაშვილმა არჩეულებრივი სადესანტო ოპერაციით ეგამბავი იყო. ესენი ყველანი როდესაც დაამარცხეს, მერე დაიწყეს რუსეთის იმპერიის ყოფილი ტერიტორიების ხელახლა დაპყრობა, ოღონდ ამჯერად წითელი ჯარით. პირველი სამხრეთ რეგიონში მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ბაქო და მისი ნავთობი და დაიპყრეს ბაქო და ბაქო როდესაც აიღეს საბჭოთა ჯარებმა, ორჯონიკიძე იყო ამის ერთ-ერთი მეთაური, მე-11 არმია იყო, იმასკნეს რა ქვია, სცადეს საქართველოს დაპყრობა. 1920 წლის მაისში, მაისის დასაწყისში თბილისშიც ბოლშევიკური ამბოხება იყო, სამხედრო სასწავლებელს თავს დაესხნენ, შემოჭრაც იყო აზერბაიჯანის მხრიდან, მაგრამ დავამარცხეთ. ამასობაში ძალიან მოხერხებული კაცი იყო ნოე ჟორდანია და მიხვდა, რომ გარდაუვალი იყო საბჭოთა ჯარების უპირველესი წითელი არმიის შემოსვლა, ამიტომ ლენინი ძალიან კარგი თეორეტიკოსი იყო. Ну, ახლა ეთანხმები არ ეთანხმები სხვა ამბავია, მაგრამ ძალიან უყვარდა ეს რაღაც დებატები და, ну, მოკლედ მარქსისტებს და ზოგადად ყველასთან კამათით და დაპირისპირებით, მოკლედ იმაშოვდა ძალიან სახელიანი ისიც იყო თურმე მოდებატი. Და ისაც მარქსისტულ და რევოლუციურ წრეებში ძალიან სახელიანი კაცი იყო და მისთვისაც არსებობდნენ ავტორიტეტები. ერთ-ერთი კაცი, ვისთვის ავტორიტეტები არ არსებობდნენ, იყო იოსებ სტალინი. და ლენინისთვის იყვნენ ანგარიშგასაწევი სოციალისტები. ასეთი ანგარიშის გასაწევი სოციალისტები ჟორდანიამ 20 წლის ზამთარში ჩამოიყვანა თბილისში, საქართველოში. ერთი ასეთი იყო კარლ კაუცკი, ჩეხური წარმოშობის, მაგრამ უფრო გერმანელ ეკონომისტად ცნობილი, ძალიან ცნობილი სოციალისტი. მეორე ასეთი იყო ვანდერველდე, ბელგიელი, რომელიც შემდეგ იუსტიციის მინისტრი გახდა და სხვა მაღალ თანამდებობებზე იყო და ასევე სოციალისტი იყო და მესამე იყო რამზეი მაკდონალდი, რომელიც საქართველოში ჩამოსვლიდან 3 წელიწადში გახდა ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი. ორჯერ გახდა დიდი, წარმოიდგინეთ, ხა ლეიბორისტული პარტიიდან იყო და გახდა დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი. ეს ხალხი ჩამოიყვანა, სოციინტერნი იყო ეს სოციალისტური ინტერნაციონალი გაერთიანება და ჟორდანია მოატარა ამ ფოტოზე სხვათა შორის, მაგარი წარწერა აქვს, ბენია ჩხიკვიშვილიც აი ეს არის კაუცკი. აქ სიტყვით გამოდის, ეხა ფოტო იქნება. ნახე რა მაგრა გამოდის ეს კაუცკი რაღაცა. წარმოიდგინეთ ხა, რომ იმას გერმანულად ლაპარაკობს და სამწუხაროდ აბაჭია ტურებს გარან და კაცი შვილი ვერ იგებს და რა, არა მოსწონდა ხო უცხოელი ჩამოვიდა, მაგარი ამბავი იყო დღეს ეს პარტივია და მაშინ მიდუნდეს. და ლენინისტვის ეს იყო სიგნალი, რატო გიყვებით ახლა ამ ხელ ამბავს, რომ ლენინისტვის იყო სიგნალი, რომ მოდი არ დავებს ხა თავს საქართველოს, არ გვინდა გასაბჭოება, იმიტომ რომ კაუცკი რო დაბრუნდა, მაკდონალდსი რო დაბრუნდა და ვანდერველდემ თელ მაშინდელ ევროპულ პრესაში დაწერეს ახტაცებული სტატიები საქართველოს. იმიტომ საქართველოს მართლა მსოფლიოში იყო და არის პირველი ქვეყანა, სადაც სოციალ-დემოკრატები მოვიდნენ მთავრობაში და მართლა ეფექტური რეფორმები გაატარეს, ძალიან ეფექტური რეფორმები. და იყო ახტაცებული იყვნენ ეს კაუცკი, ვანდერველდე, მაკდონალდსი და სხვებმაც დაწერეს და ამას რო ლენინი კითხულობდა, მასთვის მნიშვნელობა ჰქონდა. მნიშვნელობა არ ჰქონდა სტალინისთვის, რომელსაც ძალიან მტკიცედ ჰქონდა გადაწყვეტილი, რომ საქართველოს დაეპყრო. რატო? არ უნდოდა რომ მისთვის ვინმეს რამე წამოეძახებინა იქ, განსაკუთრებით მის პოლიტიკურ მეტოქეებს და მაშინ უკვე ლენინის ჯანმრთელობად მე ცოტათი შერყეული იყო ეს 21 წლის თებერვალია, როცა შემოიჭრნენ ჩვენთან წითელი ჯარები. სტალინსა და ტროცკის და დანარჩენ დაჯგუფებებს შორის მიდის ბრძოლა მემკვიდრეობისთვის ლენინის და ამიტომ ვინც თავს დაიმკვიდრებდა მაგარი იყო. ტროცკის ერთი კარგი არგუმენტი ჰქონდა, რომ სტალინი ყაჩაღი იყო და მეორე სავარაუდო არგუმენტად გამოიყენებდა საქმე-საქმეზე, რომ ისულიყო, რომ წადი რა შენ საქართველოს მიხედე რა, ალბათ ამას ეტყოდა. და ეს რომ ვინმეს არ ეთქვა სტალინისთვის, არ წამოეძახებინა, რომ თუ მაგარი ბიჭი ხარ, წადი და შენი საქართველო გაასაბჭოვე. ამიტომ ადგა და წინასწარ დაასწრო ყველას და აი აქ არის პირველი ამბავი, რომ ყველაზე ღირებული, რომლისთვისაც რა ვიცი, მილიონობით ქართველი დაღუპულა და ხოცილა არის რა და დღესაც ამ ხელა პრობლემები რისთვის გვაქვს, რომ გვინდა რომ სახელმწიფო გქონდეს და ვიყოთ ვართ ერი, რომელსაც გვინდა რომ ჩვენი სახელმწიფო გქონდეს და ვიყოთ თავისუფალი სახელმწიფო, ხო? 18 წელს ეს მოახერხეთ, 2 წელიწად ნახევარი რაღაცნაირად ვიყავით თავისუფლები და ამ დროს სტალინი, რომელზეც ამბობენ რომ არა, სლავ ძალიან უყვარდა, იმდენად უყვარდა რომ თავის სახელმწიფოს ნანატრი თავისუფლება წაართვა.
Lenini eubneboda Stalins ro ar daeskha tavs, ari depeshebi shenakhuli. Stalin da Orjonikidze, Stalin iqo Moskovshi, Orjonikidze Bakoshi da amzadebda Teberovalshi jarebs tavdasqmistvis. Lenini depeshas depeshaze ugzavnida Orjonikidzes. Aseve ugzavnida depeshebs da eubneboda Stalins ro ar daeskha sakartvelos. Da ratom ekha sakartvelo ki ar uqarda Lenins. Ubralot itsoda ro mere Kautskits, Vanderveldes da sxvebits, ai sakartveloshi namqopi socialiștii galanți au dreptul în lista. Leninistul este sulertii, cu sacartolul, i-a nebuda Rusia, imperia asta, sapčota, ca și cum ar fi tatuari, i-a nebuda didat. Arăți ochiul de mare, este ochiul de Stalin. Miu hedava, Leninist, gaptile bisa, ordionikidze, zutraro medișe uti, este tisit, cu dastoria, i-a recalaki. Dar nu, ertuiane, brzoli, șemde, cu vicitro, tau și suflebați aguart. Meore didi borote, bă, ce mi-a zrit. Ești ratcam, da, dubor, ești tu eha patriotismia, sahe, no, Jordania, ta strastro, zaharmam, tons rogor prijalepsis droșa, ara, mancana za țin, zaharmam, tons eg, egis rakve, ais potom, mam, tons zan. Zaguarto, tau isu pleba, da tan, zalian, warzlianit tipi, hoi, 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 ეს არ უნდა დათრო მისთვის ამოეძახებინა და მეორე მას ეზიზღებოდა ჯორდანია და განსაკუთრებით ნოე რამიშვილი. ჯორდანია ეხა მოჩხუბა ეს რა მაგარი ფოტოა შეგედეთ სერგო ორჯონიკიძე და დემნა გვასალიას 2023 წლის შემოდგომა ზამთრის კოლექციიდან ხო რა სასწაული ტანსაცველიაცია შეხედე რა საგვანა ნუ სტალინი განსაკუთრებით. კოდების იცილი თან ფოტოს რო წაუყურა. ციოდა. ხო და მათი პირადი გადაწყვეტილება იყო საქართველოს დაპყრობა. თორე დიდათ როგორც გითხარით, არ ეს არის ნოე რამიშვილი. პირველი 18 წლის 26 მაისში შემდეგ ის აირჩიეს პირველ მთავრობის თავმჯდომარედ და ორი თვე იყო და შემდეგ გადაირჩიეს ივლისში. ეს იყო გურული, სოციალ-დემოკრატი, მენშევიკი, მაღალი, გამხდარი, მაგრამ ძალიან ჯანიანი ტიპი. რამდენჯერმე ყავს პირადად ნაცემი სტალინი. Dar Stalin însu pehepșe e blândă, bă, da, holme, am noi ramișul. Ai noi ramișul, i-o, zustat revoluții izraindi. Esi cu girsebit sau secații, romel cem de gătau, da, suis ministri, i-o, și nagan sacveta ministri, i-o, sa cartoul ăsta, magari tipi, i-o. Esi are erta derti cartueli, romel ți-a tăsras, o zdați, îl spari și mua cu levine Stalin. Dar în emigrația și Zan Beuri da Hoca Halhi, când s-a cutrebit ucrainele naționaliste, Zan Beuri da Hocina Stalinima agentura, sapčota agentura. Conovalet, Sidel Moklet, Zan ucrainele naționaliste, Muata Cevina, Tetr Guardieli, Generle, Bida Moskoši, Čaj, Juana Daca, Mebina, Anikue, Muako Levina, Kartuele, Bida Naravina, Armo Uklaus, Jordania, Sacar Šehebia, Erta Derti, Gadai Bires, Ika. Pariși, sapčota, specam sa hurema, kartueli, erti mușe, ceanu, kvadze, romul sa stuinica uriez, da pulic mi cesta, kuća și modio, da, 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 mokla, am ceanu, kvadze, nu era mișul imagram, da, da, sture bulia, am specam sa hurebi se nazi, acti uri, oni zieba kuia, mua kolevine, rato, imitro, e zizgeboda, nu era mișul. Nu e tiro, kargi organizatorii, hodei, kargi od problem, sapčota, hel sulea suct, da, meur, pirovnul li zizgikond. Rato imitor, menševikebma, Jordania, mac, nu era mișul, mac, da, suhebma, ganad gure, Stalin, Stalin, adgili, arda utoves. Imitor, ყველაზე გავლენიანი პარტია იყო მენშევიკების პარტია, სოციალ-დემოკრატია, ბოლშევიკები და მითუ პრო სტალინი, იმიტომ რომ ინტრიგანი, ბანდიტი, ყაჩაღი, უშროების აგენტი, 1800-ს ეძახდნენ. შესაბამისად იქ ფეხი ვერ მოიკიდა. ორი შურის ძიებისთვის გამოიყენა. ერთი რომ საქართველოს თავისუფლება წაართვა, იმიტომ რომ ჭირდებოდა რომ მისი პოზიციები გაძლიერებულიყო საბჭოთა ხელისუფლებაში და მეორე პირადი ანგარიში გაუსწორა ჯორდანიას და განსაკუთრებით ნოე რამიშვილს, როდესაც ისინი გააძევა საქართველოდან. Ai scăzut Trotski, Ebraeliho, Bronsteini, Leo Bronsteini, Romelmat, Tsiheshi, Hauda Zedam Hedoli, Erti Guara Trotski, da, imi zguaria Igo, ima Drakuia, Metsahelat. Stalin supiri spiritul, Zalijank, Aškaša, Arskulavi, Igo, Trotski, Magari oratori, Magari organizatori, KGB-ში არ იყო სამხედრო საქმის, ერთი წუთი არ ყოფილა ჯარში, მაგრამ მან შექმნა საბჭოთა არმია. ის დანიშნეს, ლენინმა დანიშნა რევაენსავეთ იყო ესეთი რევოლუციური სამხედრო საბჭოს მეთაურად და ოღონდ ეს სტალინზე კიდევ უფრო დაუნდობელი იყო, ამის ადამიანური სიცოცხლეს არ თარფს არ წარმოადგენდა და მან შექმნა წითელი არმია, ოღონდ შექმნა ტერორით და რატო მაგარი ტიპი რატო იყო ტროცკი.
ყველა პარამეტრში ჯობდა სტალინს, აბსოლუტურად. Უფრო პოპულარული იყო, უფრო ლეგენდარული იყო, ამაზე სიმღერები და ლექსები იყო. ამან გადაარჩინა პეტერბურგი დაცემას. Ამან გაიმარჯვა სამოქალაქო ომში, რატომ? იმიტომ რომ მიხვდა, რომ ყოფილი მეფის რუსეთის გენერლები და ოფიცრები უნდა გადაებირებინა თავის ხარეს. Და ადგა და თავის სამსახურში ჩააყენა და ეს ეზიზღებოდა სტალინს. სპეცებს ეძახდნენ და იძახდა რომ ესენი ყველა დასახურეთია მოღალატეები არიან. ერთი პერიოდი სტალინს შაბარებული ჰქონდა. დღეს შემდეგ სტალინგრადი რა ქალაქსაც დაერქვა ცარიცინი. Დღეს ვოლგოგრადი ქვია. აი მის დაცვა დაევალა. Და იქ შეასკდნენ ტროცკი. სტალინს უნდოდა რომ ვიღაცები დაეხურიტა გენერლები. ტროცკი იძახდა რომ ესო მაგარი ტიპები არიან, არ დახურიტოთ. Მე რა რუსეთის არმიაში ნამსახურები არიან და რევოლუციონერები არ არიან. Stalin scrie de SNI, este zgâbă, dar sam hedroba da, țină ora Stalin, mai idiote, budioni, voroșilovi, da, sunt na ori halhi, da, i kaina guerze, magram Trotski, și ascudre, mara Lenin, maga așuela, da, ertamane, ci ceam uarda, sașineli zizgida. Hoela logikit, Lenin, izgarda, soale, bișem, de Trotski, unda copil, o să apceta martuel. Magram Trotski, mua herha, isro, inene, duhe și adamiani, o da, zemo, da, nu cură, da, hoela, zambe, ori halhi, gainat, kaina garșemo, da, Stalini. Stalin's kona arachoeulebrevi motminebis unari da iqo aranormalurat mizandasakhuli da ai sheezlo jiutat zan iseti ragatsebi eketebina is danishne zan unishnalo tanamdeobaze generalorin divani partiis arapers arnishnavda manamde da leninma ubralod amis ambitsiebi ro daekmaqopilebina danishna da stalinma is tanamdeoba aktsia zalian unishnalovani instrumentat Partii, შემადგენლობიდან politbiurodan, da, imidan, gaihuana, arasasurveli, halhi, da, sheihuana, trotski, zeganac, enebuli, sașualu, gakanebis, mara stalinis, zan, ertkuli, halhi, da, sakme, sakme, seromidga, da, kenčis, grasemidga, sakme, hoedam, stalinis, da, ucirem, gahime, buli, darcia, trotski, romelici, hoedam, soplio, varskulau, iseti, magari, tipi, hoedam, aiam, tavisi, mizan, da, sahuli, mușa, obit, nelenla, džiutat, stalin, ma, zalople, ba, čaik, dohelšta. Bolos gasahla, sapčota kavširidan Trotski da bolos Meksikaši imale buda iskac da Meksikaši tchorobda da ikac ertkhel tavdas khma mouzqo orjer samjer da bolos Beriam romelis iqo ushroobis khemzvaneli dagegma iseti operatsia ro tavs tsera kvcha artqes da mogda mere chveni Trotski a ise ustordeboda ziritadat tavis politikur oponentebs mere ra mokhta represiebi ra iqo ekha erti ro tviton paranoiki iqo Stalini magram Beria, როდესაც მოვიდა ხელისუფლებაში 1938 წელს, Stalini იქ არის მოსკოვში, Beria აქ არის. Beria მიხვდა, რომ რაღაცნაირად უნდა ესიამოვნებინა Stalinistvis. Და ამიტომ დაწერა ეს წიგნი, რომელიც ინამდვილეში Berias არ დაუწერია, სხვამ დაწერა იმის ფოტოს ახლა გაჩვენებთ. Კვაპროსოვის ბოლშევიკური პარტიის ორგანიზებისთვის ამიერკავკასიაში. Ეს არის ტყუილებით ასე წიგნი. Ამ წიგში წერია, რომ ყველაფრის თავი და თავი იყო Stalini. Ro absurd, menshevikebi aketevdnen socialrevolutsionerebit, vinc aketevda magalitad esti operatsia chatarda, pirveli revolutsiis dros 1905 qels gemi ikiraves, Siriusi datvirtes Germaniashi iaragit, ogonc es gaaketes socialfederalistebma, kartvelebma, dekanozishvili iqo erti matchoris Leo Kereselidze meore, shemoitanes iaragi da gadmotvirtes da es shashkhanebi daariges. Beriam datsaira amtsikshi ro itom es gaaketa Stalinma. Mara vinc es gaaprotesta, qvela mere daichira Beriam da dakhurita. Didi represiebi 37 tslis iqo represiebi, rodesats Stalinma bolshevikebis zveli taoba dakhurita. Visat sahsovdaro Stalini sinamdvileshi banzi tipi iqo da magari tipi ariqo. Da isinit zan agdebulat laparakobden kholme Stalinze iqo erti Arakela Okuashvili da vin ari ega da ese izaxta Stalinze. Vins mase laparakobda da visat sahsovdaro sinamdvileshi is qolaperi Stalins ar gauketebi rats mere Beria miatsera am aperistul tsikshi. Magan imas kna dakhurita absoluturat qola da meore natsili kida emigratsiashi iqo tsasuli da es tsigni ro tsaikitxes gagijebulebma datseres recenziebi ro a egre ki ariqo egre iqo mara is gazetebi akar shemodioda da danarcheni ekha midda da dagertsmulemina vinc izaxda ro esse ariqo Stalinma rogorc gitqarit an gadaasakhla an dakhurita da ai ak mikhuda Beria ro qolaze mzgznobiare simi Stalinistvis iqo es gandidebis mania da dauzqo da dauzqo mere moklet aferistoba da aferistoba Stalinsats moezona Stalin Beria amit datsinaurda da egeti tquilebits avse tsigni gamoitsa ekhla kidev shors rom ar gamekts es sitqa imaze rakvia aes es didio kheri uchkvianesi katsi iqo ert-ert qolaze gonieri და ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ხელმძღვანელი თელ მსოფლიოში სპეცსამსახურების. ძალიან მაგარი ტიპი იყო ლავრენტი ბერი, ნუ მაგარი ტიპი იყო, ხა ობიექტურად უნდა ვთქვათ. უზარმაზარი გაქანების მოაზროვნე იყო, უბრალოდ იყო ტიპიური სადისტი, რომელიც ხშირად პირადად დაწამებდა ადამიანებს. და აი აქ მეორე მიმართება სტალინის და ბერიას და საქართველოს. რომ პატრიოტი იყო ყო თუ არა სტალინი, ანუ ბერიაზე სხვა დროს ვილაპარაკებ.
მეორე მაონებლობა ჩემი აზრით პირველი ეს იყო საქართველოსთვის თავისუფლების წართმევა და მეორე ძალიან დიდი დანაშაული ქვეყნის წინაშე იყო ის რომ მან მოსპო ყველა თლიანად მოსპო ნუ მაშინ ინტელიგენციას ეძახდნენ განათლებული ადამიანები ეს არის პერიოდი ხა წარმოიდგინე ძალიან მოკლედ მინდა ვთქვა რომ მე-19 საუკუნემდე ჩვენ საქართველოში არსებულ უმაღლეს აუ ძირთად ოჯახში იღებდნენ ხოლმე განათლებებს განათლებას ერეკლემ გააკეთა თელავში სემინარია მაგრამ ნუ იქ მაინც ახლა შეზღუდული შესაძლებლობა იყო სწავლისთვის რუსეთის უნივერსიტეტები რო გაიხსნა და ითერგდა ლეოლების ამბავი იყო ეგ კი მაგარი იყო მაგრამ მე კიდე უფრო მაგარი ამბავი იყო რომ ჩვენ ქართველებს გაგვიხსნა ევროპულ უნივერსიტეტებში გზა სორბონაში და სხვა უნივერსიტეტში და იქიდან ნუ ვიღაცა დარჩა იქ ვიღაცა დაბრუნდა და ვინც დაბრუნდა იყო ბწყინვალე პლეიადა განათლებული ადამიანების რომლებიც ემიგრაციაში არ წავიდნენ მაგრამ იმათ სათითაოდ ჩამოუვარა სტალინმა. ის რა ქვია, სანდრო ახმეტელი რეჟისორი, ევგენი მიქელაძე, რომელიც პირადად დაწამა ბერიამ, იმიტომ რომ ევგენი მიქელაძე იყო ძალიან ცნობილი დირიჟორი და ძალიან დიდი მუსიკოსი, ულამაზესი ცოლი ყავდა, იმის ცოლს დაუწყო ფლირტი ბერიამ, იმან უარი უთხრა და გაბრაზებულმა დაუჭირა ქმარი და პირადად დაწამა ევგენი მიქელაძე ასია ყველა მოგონებში და აცამა ისეთი ხალხი მაგალითად დღემდე ერთ-ერთ ძალიან საინტერესო რამე და მსოფლიო მედიცინაში მართალი ექსპერიმენტულად ითვლება ბაქტერიოფაგი არსებობს ეს დაწესებულება გოთუას ქუჩაზე რომელიც მოიგონა ერთმა ქართველმა რომელმაც მანამდე ევროპაში მიიღო განათლება გვარად იყო ელიავა რომელიც ნობელის პრემიაზეც უნდა წარედგინათ ამ ბაქტერიოფაგისთვის მაგრამ დაიჭირეს აცამეს ყველა განათლებული ადამიანი, იმიტომ რომ როგორ არის, კრიტიკული აზრის ჩახშობა უნდათ. ყოველთვის პირველ რიგში კრიტიკულები არიან უფრო განათლებული ადამიანები, ვიდრე ნაკლებად განათლებულები. შესაბამისად, ეს არ მოსწონდა სტალინს და ადგა და ან გადაასახლა ციმბირში და იქიდან ცოტა თუ ვინმე დაბრუნდა, იმიტომ რომ ჯოჯოხეთურ პირობებში იყვნენ, ან დახვრიტა უბრალოდ, ესე ბანალურად. პაოლო იაშვილმა თავი მოიკლა ვერგაუძლ ტიცინა ტაბიძე დახვრიტა, გენერალი მაზნიაშვილი დახვრიტა. რავი, ვიღა არ აწამეს და ეს იყო მეორე დიდი დანაშაული და არ ვიცი, მე რომ მეუნები რომ სტალინი პატრიოტი იყო, ნუ რა ვიცი, მთელი ელიტა დაუხრიტა, ელიავას რომ დაცლილდა, ახალგაზრდა კაცი იყო, წარმოიდგინე ამ ბაქტერიოფაგს როგორ განავითარებდა, შეიძლება სადგასულიყო რა შედეგებზე, ხო? მაგრამ ნუ ეს მეორე ამბავი. ესეც იყო დიდი მონდომა, ეს საინტერესო ფოტო ვიპოვე. ეხლა ობიექტურობა რო არ დავკარგო და მიუხედავად კიდევ ერთხელ ვთქვი შემი სტალინისა და დამოკიდებულებისა ის ადამიანური შტრიხიც გავიხსენოთ ილია ჭავჭავაძესთან მიმართება. ეს კაცი იყო მალაქია ტოროშელიძე, აი ერე ჩვენი ქუჩა ხა ჯანო ბაგრატიონის რო ტოროშელიძის ქუჩა ერქვა. ეს იყო განათლებული მარქსისტი, ერთი პერიოდი იყო უნივერსიტეტის რექტორი, იყო მწერალთა კავშირის თავმჯდომარე და მოხდა ესეთი ამბავი 34 წელს 1934 წელს გადაწყვიტეს საკავშირო მწერალთა ყრილობის ჩატარება მოსკოვში, რომ მთელი საბჭოთა კავშირის წერლები შეეკრიბა და რაღაც მოკლედ იდიოტური რაღაცები მოხსენებები უნდა წაეკითხა და საქართველოსდან ჩავიდა დელეგაცია, რომელსაც ხელმძღვანელობდა მალაქია ტოროშელიძე. და წინასწარ დაიბარა თურმე სტალინმა, რომ მოდიო ერთი აბა თქვენო რა გაქვთ დაწერილი, მომიყევითო 300 გვერდიანი მოხსენება მაქვს ამ ტოროშელიძეს უთქავს. ნუ ეხლა ეს ცოტა ლაზღა, მე ეს დახვრიტა რამდენიმე წელიწადში. იმიტომ რომ ევროპაში განათლება მიღებული იყო და შენ ჯაშუში იქნებოდი. და ტოროშელიძე მუთხრა თურმე რომ აბა რა მოხსენება ხო მეო მაქო აი საქართველოს რო გასაბჭოვდა იმის მერე პროლეტარულ მწერლობაზე და რაღაცებზე ისო და კაიო კაცო და შოთა რუსთაველი თუ გაგიგიო როგორ არ გამიგე მე რატო არ გიწერიო სირცხვილი არ არისო რომ წარმოადგენ ერსო რომელსაც ამხელა ისტორია და გააშრა თურმე შენი მალაქია ტოროშელიძე და არა ეგ მოხსენება არ მომწონსო მე აი რასგავსო და მთელი ის ლიტერატურული ის დაწერდა თანო ერთიო რა მითხარიო იცი ილია ჭავჭავაძეზე გიწერი არა მეო და ამას უთქოს არა ილიაზე როგორ დავწერდიო ბურჟუაზიული მწერლობა წარმოადგენდა და ნაციონალისტური იდეები ქონდა ეო აი გარ არის კაი ამბავიო კიდე ერთი რამე უნდა კითხოთო და მთელი ქართული დელეგაციისთვის ეს მათი მოგონებებია ხა მე სუფრულ სარყვები იმას რა ქვია ნიკო ბერძენიშვილი, სიმონ ჯანაშა სხვები ესწრებოდნენ და ისინი ჩამოვიდნენ და ჩამოიტანეს ამ ამბავი, იმიტომ რომ საბჭოთა საქართველოში მანამდე, აი ამ 34 წლამდე ილია ჭავჭავაძის ხსენება არ შეიძლებოდა როგორც გზასაცდენილი მწერლის, რომელიც არც მარქსისტი იყო, არც რევოლუციონერი, ჰქონდა რაღაც შეზღუდული იდეები, ესე მოიხსენიებდნენ და საერთოდ ამოღებული იყო ყველა ფრიდან ილია ჭავჭავაძე. ამ მომენტამდე და სტალინს იმას უთქვავს, რა ქვია, სტალინს ამ იმისთვის, მალაქია ტოროშელიძეს და დანარჩენი ქართველებს. თქვენი აზრითო, სტალინ მე უფრო მაგარი ტიპი ვარო თუ ილია ჭავჭავაძე უფრო მაგარი ტიპი იქნებოდაო? ნუ ეხა ესენი რა თქმა უნდა წამოხდნენ და ერთმანეთს ასწრებდნენ, რა თქმა უნდა თქვენო ბატონო სტალინ რასლავ ვინო ხერია ილია ჭავჭავაძე? ამას უთქვავს, რომ არაო, ილია ჭავჭავაძე ძალიან დიდი კაცი იყო, სიტყვა სიტყვით არის შენახული. მას შეეძლო რომ სოფლიო დირექტორი ყოფილიყო. როგორ ჩანს
ჩემი ახმა ეს არის რომ იმდენად კარგად დაამახსოვრდა ილია ჭავჭავაძე ხა წარმოიდინე პატარა ლოთი მამიშვილი რომ მივიდა რაღაც ალბათ აბუზული უბეში ლექსების ჩანაწერებით და დარწმუნებული იყო რომ ზედას არ შეხედავდა და ილია ჭავჭავაძე როგორ ჩანს იმდენად ადამიანურად მოეპყრა ილია ჭავჭავაძე რომ ეს დაიმახსოვრა და ალბათ ეს იყო რაღაცა ერთ-ერთი ყველაზე ადამიანური მომენტი მის ცხოვრებაში და რა მოხდა სადაც ალბათ ოროშელიძემ ერთღამეში თლიანად გადაწერა ის ამას გვერდიანი მოხსენება და სულ იქ მერე ილია ჭავჭავაძე აქოვადიდა და საქართველოში რომ დაბრუნდა ეგრევე ამათმა ყველას მოუყვენა არიქაო ეხა წამოწიეთ ილია ჭავჭავაძე და მერე დაიწყო ილია ჭავჭავაძის პატივისცემა და დაფასება საბჭოთა კავშირში იმდენად რომ აი ეს გარეწარი კაცი გიგლა ბერბიჭაშვილი ერთ-ერთი მკვლელი ილია ჭავჭავაძის რომელიც მანამდე ძალიანაც ამაყობდა რომ ილია მოკლა მუხრანი უზარმაზარი სოფელია მოგეხსენებათ ქართში მუხრანი სოფლის საბჭოს თავმჯდომარე იყო საგურამო სოფლის საბჭოს თავმჯდომარე იყო სხვა სხვა თანამდებებზე იყო და იმ თანამდებებზე იმიტო იყო რომ იძახდა რომ მე ამყავდა დამსახურება მყავსო დამსახურება მაქვს ილია ჭავჭავაძე მყავს მოკლული და მისი ცოლი კონდახით ნაცემიო და ამიტომ უფასებდნენ მაგრამ ეს ამბავი რომ ჩამოიტანეს აქ დაიჭირეს და გამართეს სასამართლო პროცესი. ამას მიუსაჯეს სიკვდილით დასჯა ილიას კვლელობის გამო, მაგრამ მე 10 წლით თუ 20 წლით პატიმრობით შეუცვალეს აი ამ გარეწარს, რომელიც მანამდე ვითომ თითქოს არ იცოდნენ. მაგრამ ილიასადმი დამოკიდებულება მოკლედ ესე შეცვალეს და ეს იყო ერთ-ერთი გამონათება მოკლედ რაღაცა ცოტა ადამიანური. მე რასაც გადავაწყდი სტალინის ძალიან დიდი ხნის განმავლობაში შესწავლისას. ეს კაცია კანდიდ ჩარკვიანი, ირაკლი ჩარკვიანის სიმღერები ხო გიყვართ? ეს არის კანდიდ ჩარკვიანი ილია ჭავჭავაძის ბაბუა კი არა და ირაკლი ჩარკვიანის ბაბუა რომელიც იყო საქართველოს მართველი მას შემდეგ რაც ბერია წავიდა მოსკოვში და წაიყვანა სტალინმა და უშროება ჩააბარა ეს კაცი გახდა კანდიდ ჩარკვიანი მაშინ 28 წლის იყო გახდა საქართველოს ცეკას პირველი მდივანი იყო ძალიან საინტერესო კაცი გარდაიცვალა ძალიან ცოტა ხნის წინ სადაც ალბათ 15-20 წლის წინ ძალიან დიდხანს იცოცხლა მისი შვილი იყო ძალიან კარგი კაცი, არაჩვეულებრივი კაცი, გელა ჩარკვიანი, ძალიან განათლებული, რომელმაც ძალიან დიდი მადლი გაგვიკეთა იმით, რომ მამამისი ჩაწერა და არის მრავალ საათიანი ინტერვიუ კანდიდ ჩარკვიანთან. მამამის დააწერინა წიგნები ასევე და შემოგვინახა შესაბამისად ამ კაცმა და გელა ჩარკვიანმა არაჩვეულებრივი მასალა საქართველოს უახლეს ისტორიას. და საქართველოს და სტალინის ურთიერთობაზე შესაბამისად თამამად საუბრობ. სტალინს არ უყვარდა საქართველოს ჩამოსვლა, უყვარდა მარტო კურორტებზე ჩამოსვლა. არ ჩამოსულა გორში არასდროს და ძალიან იშვიათად ჩამოდიოდა თბილისში. ეს არის ბოლო ჩამოსული ერთი წლით ადრე სანამ მისი დედამისი გარდაიცვლება, ეს არის კეკე აქეთა მხარეს. ბოლო წლები კეკე ყავდა პიონერთა სასახლე რო არის, მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე, მანდ გამოკეტილი ერთ-ერთ ფლიგელში. იმიტომ რომ ერთხელ ამერიკელ ჟურნალისტებს რაღაც ინტერვიუ მიცა ისეთი რომ ისეთ რაღაცებს ყვებოდა რომ აბა ჩაკეტეთ მეო იქო გავიხადეო ბახშტი ტველი დავდიოდიო რაღაცებს ყვებოდა ეს კეკე რა და სტალინმა თქვა აბა ეხა თუ ეს შეგვქენი ჭირიმეო და პატიმრობაში ყავდა რა შიდა პატიმრობაში ყავდა ბოლო წლები და ერთ-ერთხელ ჩამოვიდა 35 წელს გარდაცვალებამდე მაგრამ დაგძალვაზე არ ჩამოსულა და როიცოდეთ ბერია იმდენად ცდილობდა რომ ეს სიამოვნებინა სტალინისთვის და განედიდებინა რომ კეკე რო გარდაიცვალა, ანუ ეკატერინე გელაძე მთაწმინდაზე დაკრძალა. ერთადერთი შემთხვევა ამ სოფლიო ისტორიაში, როდესაც დაკრძალული არა თვითონ ადამიანი თავისი ღირსების გამო, არამედ დედა. არა, იმასაც ქვია საზოგადო მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონი და რა მწერალი კეკე იყო ან რა საზოგადო მოღვაწე უბრალოდ ეხა რა თქმა უნდა ეს ისეთი ჟესტი იყო რომ ასიამოვნა სტალინს. სტალინს არ ჩადიოდა ცოცხალი თავით გორში, იმიტომ რომ ტრავმა ჰქონდა აშკარად და ძალიან არ უყვარდა ჩამოსვლა. აქ 35 წელს რო ჩამოვიდა, ძალიან უცბად შეხვდა დედამისს და მალევე დაბრუნდა და მანამდე ჩამოვიდა გასაბჭოებიდან მეორე წელს, მესამე წელს, 1923 წელს. წარმოიდგინეთ როგორი ეპიზოდი მოხდა, როგორ არ უყვარდა სტალინი და როგორ არ იცოდნენ. უკვე სტალინი სტალინობს, თქვათ ლენინი კი ცოცხალია, მაგრამ გენერალური მდივანია პარტიის და ძალიან გავლენიანია რუსეთში და რუსეთში მაგარი ტიპი არის. აქ ჩამოვიდა და რა მოხდა? ნახალოვკაში იყო ეგეთი თეატრი, ნაძალადევი ხო რევოლუციის იმად ითვლებოდა არც უსაფუძვლოდ თბილისში. მუშათა და გლეხთა დასახლება და რევოლუციის რაღაც ეპიცენტრად. და იქ ნახალოვკის თეატრში გამოვიდა, უნდა გამოსულიყო სტალინის სიტყვით. და როგორ წარადგინეს? ეხლა თქვენ სიტყვით მოგმართავთ ამხანაგი იოსებ ჯუღელი. და ძალიან დაიბოღმა თურმე სტალინი. აბა რა ვთქვი არასწორად? ხო, ჯუღაშვილი. იმდენად არიცოდნენ ვინ იყო, რომ იქ როგორ გვინავდა კაცი წარადგინეს როგორ ჯუღელი. და სტალინმა რო სიტყვის წარმოთქმა დაიწყო, დარბაში უსტვენდნენ თურმე. უსტვენდნენ, ოე, წადი რა თუ ძმახარ და გაგიჟებული გავარდა თურმე დარბაზიდან. აი ამათ და იქ ვინც უსტვენდა მე ყველა დახვრიტა.
Dgebuadze Alexandre da sxvebi iqnen menshevikuri partiis tsevreb mashin partiebi agzalul jer kidi ari qo formalura da ae ustvendre da adi razma ora ege zghaprebi mouqevi Lenins da ragatseps ezaghtren da daibogma travirebuli iqo sakartvelosgan chveni amkhanagis tali akats rogor uchans naqavilari sakhi khom Radcama unda, ehla, guli, sigrmeși, sadat, ragat, kunčuli, ulaze liberal, cartul, sadat, moi, zebeneba, sadat, sadat, gahkara, usrobiciu, ramhela, maștabi, sigoda, cartul, igura. Ai seti sahasia, stau cartuli, garegnobi, sahasia, tu cartuli, la parakit, dia, dar, dar, rogor tipa, ciamokaliv de Stalin, ciamokaliv de tipat, romelic, picrob, dar rom, kansak, utrai, candid, ciarkuianism, gone, bebia, rom. Eu bine văd asuro, modiu, ra, oficial ura ce-am odiu. Ai uzat tot mețe asuro, ce-am odiu, ura, ce-am odiu, bine, beur sara, uzga, gebina, te da mis, moina, hulada, incam sa uida, ar ce-ho drebi, ar zdaho drebi, ar apiri. Te eu ne văd că anticiarcu e niro, gansa cu trebuie, meu nu se opriu, mi-am modiu, ra, ise ce-am odiu, ra, ca sura, ura, daho drebi, da, da, ancurele, vidam, te liam, bevidat, si te liha, li ce-bita, arau, meru, egre, ce-am odiu, e ha, mașin, cu el la Republica, izde da, calac, și unda, ce-am odiu, egre, da, nu, e ha, egre, ar minte. Tanda tan Stalin ma ra shtagona sakutar tavsro. Ki is iqo etnikurat kartveli, ki is iqo aromavlobit kartveli, magram is iqo gatsilebit upro didi sakmis monatsile, vidre ragatsa sakartveloze da kartvelobaze unda dapatarabebuli iqo. Es iqo didi magas araghiarebda ekha sinamdvileshi, mara ra gamouvida ro ashena bolshevikuri komunisturi imperia. Sisxze tkivilze shishze dapudznebuli martalia, mara aranormalura da dzlieri sakhmtsipo. Da, sinamdvileshi kho is iqo bolshevikuri rusuli imperiis imperatori. Romelis kona aranormaluri sheuzgudavi zalapuleba, romelis romelmats itsoda ro is iqo tsaromavlobit kartveli, magram mistvis sakartvelo iqo isetive samokavshireo respublika, rogorc tajiketi, rogorc qirgizeti. Arts ganda, ekhal modit kide davsvat amis dasturat tu SSI ar ari da tu utsdebi. Rame upiratesobit sargeb garda imisa ro ekha chven kartvelebi gabghenzilebi daudiodit ro aba ai soso uluasha ai chvenia uluasha turme izakhda da qelas uluashi konoda tvitonaz da gadaisvevden turme uluasha khels machoris papam chemi romelis imer maniaki iqo shepqrobili iqo stalinit da qelan kutkheshi ise ekida rakuia stalinis foto da is rakuia me ragatsa biustebi Radcama unda, sapčota, sakartoloși, schorebi, cartuele, bistui, sama, uamba, uiho, esru, amhela, maștabisti, piro, gansa, cu trebuie, droca, da, ibeče, da, voda, potoe, biro, ager, ce mu batono, nahero, gorke, inchadzis. Tu, albat, guli, sigrme, și picro, da, medza, hetaba, loti, sapožniki, švilio, a tu, arba, trijale, vde, da, mica, sahor, odsa, tajna, haude, ha, da, beče, del sro, no, an, radio, și atsha, da, vde, maš, televizor, jari, uho, ro, Churchill, ikte, Iranis, konferencija, ze, Roosevelt, Stalin, Šendek. Nahet, vera prit, vera mihti, Androidia tu iPhone, Churchill's Rouchiros. Aba, vin me mihta, Romelia. Ahorat, cum am dat, ați porcigari, iar dar ogoruchit in Epstalin, nahet, aude, soi, coranari, papirosi, ako albatu gurebs. Ahorat, cum am dat, vi humri, arari, arca, Android, arca, iPhone. Maranu rama shtabis khalktan konda, urtier to, ratkama unda, rodisaci, ca vi cartul de gansak utrebit goreli. Da, har, sadras gulis, sigrmeșis, ratkama unda. Ra, nahit, ra, ramashtabze, ugasulim, sopio, bet, sweda. Da, meri, amashven, miuabi, danarceni, ragaca, patriotuli, ragaca, razgitharit. Preferencije, bzeut, kotehla. Rame, heiri, konda, tuara, materialuri, sa kartuelo, simitro, stalini, o kartueli, da, stalini, hemzvan, da, sapčita, ka ușir, noli. Candi Charkuianis, mongonebeb, zavikit, hot. Zalian, beuri, droda, energia, cirdevuda, candi Charkuianis, ro, ragaca, proiecti, gaetana, მნიშვნელოვანი. Მაგალითად, მეტრო. Მეტრო შენდებოდა საბჭოთა კავშირში იმისთვის, რომ სადმე მეტრო აშენებულიყო რომელიმე ქალაქში. აუცილებლად ის ქალაქი უნდა ყოფილიყო მილიონიანი. Ანუ მილიონი კაცი უნდა ყოფილიყო. Და როცა კანდი ჩარკვიანმა დაუწყო ბერიას და სტალინს ტვინის ბურღვა, ნუ ძალიანაც დაუწყო რა, სულ ორჯერ უთხრა. მომენტი შერჩევა ჭირდება და უწყებდა და მე კანდი ჩარკვიანსაც ერთხელ გადაასახლეს ბოლოს სხვა შორს. არ დახურიტეს, მაგრამ გადაასახლეს. 600.000 კაცი ცხოვრობდა მაშინ თბილისში 40-იანი წლების ბოლოს. როდესაც დაიწყო კანდი ჩარკვიანმა, რომ და მოდი მეტრო გავიყვანოთ, მოდი მეტრო გავიყვანოთ. სტალინი დათანხმდა რამდენიმე სხვა ქალაქზე, თქვა დასტური და კარგი მომენტი შეურჩიეო. ძალიან კმაყოფილი იყო სტალინიო, თვითონ მითხრაო, რომ ძალიან ყოჩაღი ტიპი იყო ეს კანდი ჩარკვიანი, რასაც ავალებდნენ, ყველაფერს კარგად აკეთებდა. და ამიტომაც სტალინსაც რაღაცა გული გაუთვა და უთხრა, რომ რამეს ხო არ მთხოვო სამეურნეო დარგშიო.
რომ საქართველოსთვის გავაკეთოთ. აი მითხარიო, კაი ტიპი ჩანხარო, ყველაფერს კარგად დასრულე. მეტრო გავიყვანოთო და ძალიან არ ესიამოვნაო და სახე დაეჭმუხნაო. მაგდენი ხალხი ხო არ ცხოვრობსო თბილისშიო, მაგრამ ნუ იარა, იარა და მე მითხრა რომ კარგი ჯანდაბასო, დავავალებო ვიღაცა ტიპებს და დაიწყეთ ამის კეთებო. მაგრამ მარტო თბილისში ხوار გავუკეთებია, ერევანშიც გაიყვანეს მეტრო, ბაქოშიც გაიყვანეს და სხვაგანაც გაიყვანეს. ეს იყო ერთადერთი რომ აი ოდნა ხელი რო წაგვიკრა, ოღონდ ესეც არა ქართველობის და სიყვარულით, არამედ უბრალოდ კანი ჩარგვენმა კარგი მომენტი შეურჩია ჩვენს ამხანაგ სტალინს. დანარჩენი საქართველო იყო აბსოლუტურად თანაბარ პირობებში ყველა დანარჩენთან. ნუ ახლა სტალინო ქართველი იყო, ახლა რა გვექნა, ახლა იყო და აბსოლუტურად თანაბარ პირობებში. ასევე თანაბრად მოდიოდა მაგალითად იყო რეპრესიები, ხო, როცა ხრედა ხალს, რა ჯოჯოხეთური რა მქონდა. პირადად ხო ბავშვობაში მახსოვს სტალინის გამამართებელ არგუმენტად იყო, არ იცოდა სტალინმა რომ ხალს ხრედდნენ. სტალინმა იცოდა აბსოლუტურად ყველაფერი რაც საბჭოთა კავშირში ხდებოდა. აბსოლუტურად ყველაფერი იცოდა. აბსოლუტურად ყველაფერს აკონტროლებდა. რო გითხარით, ვორკაჰოლიკი იყო, იყო შეპყრობილი, დილიდან საღამომდე მუშაობდა. ყველაფერს კითხულობდა აუცილებლად. Ну, маниაკი кино სცენარებს კითხულობდა სანამ გადაიღებდნენ რომელიმე კინოს და დაწერდა შენიშნებს, მე იმის მიხედვით იღებდნენ კინოს. ყველა ლექსია საბჭოთა კავშირში, რაც ლექსები იწერებოდა ან მოთხრობები, ყველაფერს კითხულობდა თვითონ. დაურთავდა შენიშნებს და იმის მიხედვით ან იბეჭდებოდა ის ლექსი, ან არ იბეჭდებოდა. ეს იყო маниაკი ადამიანი, რომელსაც маниაკალურად უყვარდა კითხვა, უყვარდა გადამოწმება და აუცილებლად უნდა ყოფილიყო ყველაფერს საქმის კურსში. ანუ როგორი ღიმილის მომგვრელის იბრიყვია, იცი რომ ვითომ სტალინმა აფერი არ ცოდა, პირადად მას, პირადად აქვს ხელი მოწერილი 39000 ადამიანის დახვრეტაზე. აი სახელებით და გვარებით. თავისი ცოლის ძმა ალიოშა სვანიძე დახვრიტეთ. ალილუევების ჩამონათვალი ოჯახების ესენი წაიყვანეთ, ნაწილი დახვრიტეთ. პირადად, პირადი რეზოლუციები. გამოქვეყნებულია, ატვირთულია რუსეთში არის ერთი ორგანიზაცია მემორიალი, რომელსაც გამოქვეყნა. მის დროს დაახლოებით 20 მილიონმა ადამიანმა გაიარა გულაგები. გულაგები იყო საკონცენტრაციო ბანაკები, სადაც ადამიანებს ასახლებდნენ, ამუშავებდნენ და ფეხებზე კი და იხოცებოდნენ ისინი უბედუროდ. ამ 20 მილიონიდან 1.6 მილიონი ადამიანი დაიღუპა გულაგებში. რა თქმა უნდა, ყველაფრის საქმის კურსში. მაგრამ როგორც გითხარით, ესე ფილოსოფიურად იძახდა ხოლმე, რომ ლეს რუბეთ შეპკილიჭათ, ანუ დღეს რო ჩეხავენ, რა თქმა უნდა, ნაფოტები ცვიო. ადამიანს მისთვის ქონდა ნაფოტის ღირებულება, შეიძლება კიდე უფრო, შეიძლება კიდე უფრო ნაკლები. მაგრამ აი ეს მასშტაბი საქართველოს, რა თქმა უნდა, მოგწონდა ახლა, რომ ამხელა მძვინვარე იმპერიის მეთაური იყო ამხანაგი სტალინი და ქართველი. ეხლა და რომელსაც აკაცხმები მოდიოდა, რომ აი წითელი ღვინო უყვარს, ის უყვარს სიმღერაო, ნუ უყვარდა ეხლა ეს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს პატრიოტი. კიდევ ერთი შტრიხი, მეორე მსოფლიო ომი და ქართველები. ხო, ერთი რაც ხდებოდა, წარმოიდგინეთ, როგორი შეპყრობილი სახელმწიფო იყო, რომ ყველა რესპუბლიკის მეთაურს და უშიშროების ხელმძღვანელს სტალინი უგზავნიდა კვოტებს დახვრეტის და დასახვრეტი ხალხის კვოტებს. პირადად კი არ ეუბნებოდა, რომ ეს დახვრიტე და ეს დახვრიტე, ნუ ახლა თლათ მაგდენი დროც არ ქონდა. ეუბნებოდა საქართველოს 5000-იანი კვოტა. უკრაინას, რომელიც უფრო დიდი იყო, თქვა 100000-იანი კვოტა. და რა ხდებოდა? კანდიდ ჩარკვიანის გარდა ყველა ითხოვდა კვოტების დამატებას. უკრაინის ცეკას პირველი მდივანი იყო ხრუშოვი, მე მაგაზე გვიან ვისაუბრებთ კიდე გაჩვენებ, ნიკიტა ხრუშოვი. უკრაინის ხელმძღვანელი იყო წლების განმავლობაში. იხვეწებოდა ხრუშოვი. მე ხრუშოვი გამოვიდა და გამოუბდა სტალინს, რომ აი საშინელებებს ჩადიოდა და თვითონ იხვეწებოდა კვოტები გამიზარდეო უკრაინაში. და იქ ვისაც გინდა ჩაწერდი. Ну, ბერია ძირითადად ხრედდა ხოლმე საყვარლების ქმრებს. ან უბრალოდ ქმრებს, რომლების სოლებსაც მე საყვარლებლად აქცევდა, აი ჩაკლული სულით უგაქვთ რობაქიძის საკითხული, აი მანდარი ზუსტად ეგ ეპოქა და ეგ მომენტი აღწერილი. და კვოტები მოდიოდა, ერთადერთი ყველაზე ჰუმანური ადამიანი საბჭოთა ლიდერებს შორის, საბჭოთა რესპუბლიკელების ლიდერებს შორის იყო კანდიდ ჩარკვიანი, რომელსაც არ უყვარდა ხალხის წვალება და დახვრეტა და წამება და ამის გამო ძალიან ბევრს აყვედურობდნენ სხვათა შორის, მაგალითად ბერია ვერიტანდა. ესო ზედმეტად ჰუმანურიაო, მაგრამ ნუ ისეთი უცნაური და კაი კაციო. მეორე მსოფლიო ომი დაიწყო, რა თქმა უნდა, გამოცხადდა ტოტალური მობილიზაცია, რა თქმა უნდა, წაიყვანეს ძალიან ბევრი ხალხი. საქართველოს მოსახლეობა მაშინ იყო 3 მილიონი ადამიანი. ჯარში წაიყვანეს დაახლოებით 800000 ადამიანი. ანუ ყველა კაცი, ვინცაც რეპროდუქციული ასაკი ქვია, ხო, 18 წლიდან სადღაც 60-65 წლამდე, როდესაც შეგვიძლია გამრავლება და როდესაც რაღაც კარგ ფორმაშია მამაკაცი, ხო, ყველა აბსოლუტურად წაიყვანა
ჩემი აღქმით ეს უბრალოდ იყო ერის გაწირო, ეს ხო რაღაც გენოციდი საკუთარი ერისადმი. აქედან დღემდე ვერ დავაზუსტეთ რამდენი დაიღუპა, მაგრამ სადღაც 200,000 ქართველზე ნაკლები არ დაღუპულა. იყო თავიდან ცნობა 350, ამბობენ 450-ით, მაგრამ ეგ ცოტა გადაჭარბებული მგონია, რამდენიმე ასეული ათასი ქართველი დაიღუპა. Რამდენიმე ასეული ათასი ქართველი დასახიჩრდა. Და შესაბამისად, ერი უბრალოდ დარჩა, დადგა ფიზიკური განადგურების წინაშე. Და პროცენტულად რო ავიღოთ, ქართველები ერთულ მოსახლესთან შედარებით ქართველი კაცები იყვნენ ყველაზე მეტნი წაყვანილები, ვიდრე ვთქვათ ერთულ მოსახლესთან შედარებით რუსები ან სხვები. Ამის მერე გამამართლებელი არგუმენტი იყო შემდეგ, რომ მეორეო ჯარში აღარ იწვევდა ქართველებსო, რამდენიმე წელი დაასვენა კაცო. ჯარში გაწვევა ერთია თუ სიკვდილზე რომ იყავდი, სად მშვიდობიანობის დროს ჯარში სამსახური და სად პირდაპირ იმაში რომ იყავდ. ქერჩი დაიღუპა 90,000 ქართველი, წარმოგიდგენიათ რამდენიმე თვეში. 90,000 ქართველი. თითქმის გაწირა საკუთარი ერი, იმიტომ რომ ის ასე არ უყურებდა, რომ მოდი შენი ჭირი მე ხა ეს ქართ. არა, ის უყურებდა, რომ ყველა მოკიდეთ ხელი წაიყვანეთ. სულ ერთი იყო ქართველი რუსი, თავი იყო იმომში გამარჯვებული. და კიდე ერთი მომენტი, რომელიც იმას არ მიანიშნებს, რომ ეხა საქართველოს ძულდა, ეს ყოველ შემთხვევაში ამას არ ადასტურებს, მაგრამ კანდი ჩარკვიანის მოგონებებსე თუ წავიკითხავთ, მომენტი იყო ესეთ, რომ გერმანელებს ძალიან უნდოდათ ბაქოს ნავთის ხელში ჩაგდება, იმიტომ რომ ძალიან დიდი წარმოება იყო, გერმანიისთვის პრობლემა იყო ის რუმი თავისი ნავთობი, რაც მქონდა რუმინული ნავთები ტექნიკის გადაადგილებისთვის არასაკმარისი იყო, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ აიღოთ ბაქო. თურქებს თხოვა გერმანიამ, რომ თურქეთის ტერიტორიაზე გაეტარებინათ გერმანული ჯარი და თურქეთმა უარი თქვა, ამ ამბავს ახლა ისევ მეუბრუნდებით. და ამიტომ დაიწყე ჩრდილო კავკასიიდან შეტევა. გროზნომდე მოვიდნენ, ვლადიკავკაზავდე მოვიდნენ, გერმანელებმა თბილისში ერთადერთი საქართველოს ერთადერთი სოფელი აიღეს აფხაზეთში. ცდილობდნენ სვანეთში გადმოსვლას, მაგრამ აგერ ჩვენი კოტეს პაპა დახვდა თოფიც და მეორე წამოიღო იქ ნადავლი ავტომატების სახლში გერმანულები და მოკლედ სვანეთში გააჩერეს, ჩრდილო კავკასიაში გავაჩერეთ, მაგრამ ძალიან გააფთრებული ბრძოლების შედეგად. კანდი ჩარკვიანი რასწერს, რომ სტალინმა მითხრა ასეთი რამო, თუ გერმანელები შეძლებენ სოჭის მხრიდან გარღვევას, თუ შეძლებენ სვანეთიდან შემოსვლას და აფხაზეთიდან, მაშინ მთლიანი საქართველოს ევაკუაცია მოახდინეთ, საქართველო აქ არ არის მნიშვნელოვანი, მნიშვნელოვანია ბაქოს დაცვა. სურამის უღელტეხილზე გააკეთეთ პოზიციები და იქ სადეთ მათი შეჩერება გერმანელების, თუ იქაც ვერ შეაჯერებთ გერმანელებს, მაშინ მთლიანად აყარეთ საქართველო და გადადით აზერბაიჯანში, იმიტომ რომ სამხრეთ კავკასიაში ყველაზე მნიშვნელოვანია ბაქოს ნავთობის დაცვა. რა ვიცი, აბა პატრიოტი თუ იყო და საქართველოსე შეყვარებული იყოდა, რომ ჩემი საქართველოსი ფეხი არ დავინახო გერმანელების, რაც გინდა ისქენით, მაგრამ ცოცხლად შეჭამ. რა თქმა უნდა, პრაგმატულად სწორი იყო ის, რაც სტალინმა უთხრა კანდი ჩარკვიანს, მაგრამ რა ვიცი, აბა ქართველობა სად არის, აბა ქართველობა დამანახეთ ამ მომენტში, რომ რაღაცა აბა საქართველო არ დამიჩაგროთ, ასეთი რამ მას არ უთქოს. ეს კიდევ ერთი მიმართება საქართველოსთან ჩვენი სტალინის და კიდე ახლა ყველაზე ყბადაღებული თემა, რომ სტალინი ღამე არ იძინებდა, ოღონდ საქართველოსთვის ტერიტორიები დაებრუნებინა, რაც არის რა თქმა უნდა ძალიან დიდი ტყუილი. დავიწყოთ იმით, რომ დავანებოთ ჯერ დაუკლარჯეთ თავი. როდესაც წითელი არმია საქართველოში შემოვიდა, ნუ მოდი ამას გადავახდეთ, ნუ ეს მე დაუბრუნდეთ ამას. როდესაც წითელი არმია 21 წლის თებერვალში შემოვიდა, ნუ ეს გულაგში როგორ ამუშავებდნენ პატიმრებს და როგორ ხორეთდნენ, ეს ნახე რანაირად უმიზნებს და გამწარებული როგორ უმიზნებს. რა ცუდი ტიპი იქნებოდა, წარმოიდგინეთ. კანდი ჩარკვიანს აქვს ასეთი მოგონება, რომ მაგარი პატრიოტი ტიპი, უცნაური კაცი იყო, თავის რაღაც მარქსისტული რევოლუციური ახირებები ჰქონდა, მაგრამ წესიერი კაცი იყო შინაგანად და საქართველოს პატრიოტი იყო. ცოტა თავისებურად, კომუნისტურად, მაგრამ იყო. მაგალითად, როდესაც წითელი არმია შემოვიდა 21 წლის თებერვალში, ორჯონიკიძემ დაარიგა საქართველოს მიწები. მანამდე საინგილო ისტორიული ჰერეთი იყო საქართველოს ნაწილი, ყველა რუკა შეგვიძლია ვნახოთ და გადასცა აზერბაიჯანს. ლორე, რომელიც იყო სადაო ჩვენ და სომხებს შორის, სომხებს უთხრა, თქვენი იყოს არანაირი დავა ამაზე აღარ იქნებაო. თურქებს დაუთმო ართვინი და არდაგანის ოლქი, ანუ ნაწილი ტაოკლარჯეთის ორჯონიკიძემ და სოჭის ოლქი, რომელიც ასევე საქართველოს შემადგენლობაში შემოდიოდა, სოჭი ადლერი მისცა რუსეთს. კანდი ჩარკვიანი იგონებს, რომ ერთხელო ჩამოსული იყო ისო, რა ქვია, ეს რატო გადმურთე, მოლოტოვიო, რომელიც ძალიან გავლენიანი კაცი იყო და აფხაზეთის გავლით მიმყავდაო ეს მოლოტოვიო. და მოლოტოსო თხოვეო, რომ ბიჭო, აგერო სოჭა და სოჭი და ადლერიო, რომელიცო საბჭოთა ჯარის შემოსვლამდე ჩვენი იყო, მოგვეციტო რა, უკან დაგვიბრუნეთო, ვენახებს გავაშენებთო, კაი კურორტებს გავაშენებთ, იმასაც ვიზამთ, ავას ვიზამთო.
Dacă vreunul ora, ramochte, săpțoța caușiri, șigli teritorii izgătulor a problema ico. Da, ma luat o ma utcraro, ruse bici zamenu magasu cătut cu întu, țuens găvașenep tu e năhipsu. Anu ma ucra, își ma ucra oro, amas esac itchimeri agar damisos. Peiri astan dausu esac itchimarat civi. Uari mi vii greo, șemdeg, candi cărcu e ne ma usu e naricat ico. Ertchelo, Azerbaijan șivi cau, ciasulioda, icauri Azerbaijanis. Misi vinci cura vizavi. Azerbaijani se caspiru alim divani. Săpțoța Azerbaijani se chemzvaneli. Masut chiarioro. Ți xoiți ioro. Este istoriul heretii de saingilo. Cioeni mitzau da. Uz daertslam de cioeni mitzai cu. Da guibrune ura. Săpțoța Azerbaijani se cinebatu. Săpțoța sacartuelosii cu. Ma inserit sacmesuim sacure bito. Săpțoța caușirși vort. Ma nu este tip asuchi mitzau momtzau. Echa vedeți vigavigusaino misi guari. Ro mașino borcialo momtzio da gautzualoto. Porcialua, Marneuli, Gardabani, Tetric, Haro, Bolnis. Zăți Azerbaijanul, etnic, urat, schorben. Isi, corau, sapčota sa cartoloșii, kneba tu sapčota Azerbaijan, și eram nișul obako, iko, tako, cartole bi schorben, iko Azerbaijan, ca absolut. Am ismereu, am sakit, cu arda brune, bua, urat, ca unda, isi, cu lobdar, uigat, isi, cu mami, cu nemarar. Da, iko tu ara, practica, aseti mici, izgadat, se magad mocemis. Sapčota ca ușriș. Irimi. Irimi, iko. Rusetis Federației შემადგენლობაში. 1954 წელს, როდესაც ხრუშოვი მოვიდა საბჭოთა კავშირის ხელმძღვანელად სტალინის მერე, იმის გამო რომ მას უყვარდა უკრაინა, იმის გამო რომ ცეკას პირველი მდივანი იყო უკრაინაში, რა თქმა უნდა, თავისებურად უყვარდა უკრაინა იქ, ისე ხრუშოვი და ხალხს თვალს არ ახამხამებდა. Ადგა და ყირიმი რუსეთ საბჭოთა რუსეთის შემადგენლობიდან გამოიყვანა და გადასცა უკრაინას. Და აი უკრაინა გახდა ყირიმი 1954 წლის შემდეგ. Anu Хрушевს თუ ქონდა ეს შესაძლებლობა და შენო, რა თქმა უნდა, სტალინს 100 ჯერ უფრო მეტი ძალაუფლება ქონდა. Რა თქმა უნდა, სტალინმა იცოდა, რომ კანდიდ ჩარკვიანი წუწუნებდა სოციალ ადლერზე. Რა თქმა უნდა, იცოდა, რომ კანდიდ ჩარკვიანი ეწუწუნებოდა აზერბაიჯანელებს, რომ დაგვიბრუნეთ ისტორიული ტერიტორია და რა უთხრა სტალინმა ამასთან დაკავშირებით კანდიდ ჩარკვიანს. Როცა ეს უთხავს, რომ სოჭიც მოგვეც, ეგ მიწებიო იმანო ორჯონიკიძემ და არიგა და მერაშუაში ვარო. Გეგონება ორჯონიკიძე ის იყო რა, უფრო მაგარი ვიდრე სტალინი. Ბავშვობის მეგობარი იყო, ბავშვობის რა თანამებრძოლი იყო, თანამოაზრე იყო და ბოლოს იმით დაამთავრა რომ თავი მოიკლა ორჯონიკიძემ, ისე დღეს ჩააგდო სტალინმა. Არ იცოდა მეგობრები და ამხანაგები სტალინმა. შესაბამისად ძალიან მარტივად შეეძლო ეს გაიკეთებინა. ეხა ეს რუკა რა არის? Და როგორი ცინიკოსი იყო, იმაზე ხო თქვა რომ ის ორჯონიკიძემ დაარიგაო და მე რა გავაკეთო, გეგონება ეხა რომ დაერეკ აზერბაიჯანის ცეკას პირველი მდივანის რო დააბრუნე საინგილო, ახლა ისე თქო და არ დავაბრუნე ფოთურ, ასე თქო და გაბედავდა და ისე ამოხდიდა სულს რომ თავბეც აწყევლინებდა. სტალინმა ერთი მძიმე ასევე მისი მართველობის არის ერების გადასახლება. Ვიღაცები თვალში არ მოუვიდოდნენ, მოკიდებდა ხელს მაგალითად საქართველოში მცხოვრები გერმანელები. Პირველი მსოფლიო მეორე მსოფლიო ომი დაიწყო თუ არა, ჰიტლერი თავს დაესხა თუ არა საბჭოთა კავშირს, ასურეთში, ბოლნიში ალბათ ყოფილხართ, ხო, სარტიჭალაში და სხვაგან მცხოვრები გერმანელები, რომელიც მაგარი ტიპები იყვნენ, ძალიან წარმატებული ხალხი იყო, ძალიან მაგარი ხალხი იყო, ეს ბოლნიში ქალაქი მთლიანად გაშენებულია იმების, რა ქვია, გერმანელების მიერ, ვიუტენბერგიდან მანამდე 100 წლით ადრე ჩამოსახლებული გერმანელების. Ასურეთით სარტიჭალაც და ასე შემდეგ. ძალკაშიც აქ კიდე რამდენიმე სოფელი, ქართლშიც არის, მოკიდა ხელი და ყველანი გაასახლა. Აი აბსოლუტურად ყველანი ერთ ღამეში შეაგროვა და ჩასვა მატარებლებში გაყარა. ეჭვი შეიტანა, რომ რაღაცა ჯგუფები ჩრდილოკავკასიაში, როცა გერმანელები შევიდნენ ჩეჩნების და ინგუშების გერმანელებთან რაღაც კომუნიკაციის დამყარებას აპირებდნენ, ამიტომ მოკიდა ხელი 1954 წელს. Შეყარა სატვირთო მანქანებში მთლიანად გაასახლა ინგუშები, ჩეჩნები და ყარაჩაელები. Და ის ტერიტორია ხო დაცარიელდა რა მთლიანად. Ერთ ღამეში ალყა შემოარტყეს, მოკიდეს ხელი, შეყარეს ვაგონებში, გაასახლეს. Აი ეს ტერიტორია შემოგვიერთა ჩვენ 54 წელს. 1944-დან 57 წლამდე საქართველო იყო ძალიან უცნაური ქვეყანა. Ჩვენი ბუნებრივი და ისტორიული საზღვარი ყოველთვის კავკასიონზე გადიოდა და ეს გადავიდა იქ, აქეთას ერქვა ქლუხორის რაიონი, ანუ საიდანაც გაასახლა ბალყარელები. Ის ტერიტორია შემოგვიერთა ჩვენ. საიდანაც გაასახლა ჩეჩნები და ინგუშები, ის ტერიტორია შემოგვიერთა ჩვენ და კანდი ჩარკვიანს უთხრა ბჭო, მიწებს რომ მე წუწუნები ნახე რა მხედ რამდენი მიწა მოგეცი თუ ქართველებს. Აი რაში ჭირდებოდა ან ჩეჩნეთის მიწა და ან ინგუშეთის, ან იმ ყაბარდოს. Მე კარგი რაც მოხდა და რასაც ჩრდილოკავკასიელები არ ივიწყებენ, ნაწილმა უსინდისოდ მე ჩეჩნების ამ დაივიწყა, მაგრამ როდესაც დაბრუნდნენ გადასახლებიდან 1957 წელს ხრუშოვმა მისცა უფლება რომ ამ აყრილ ხალხს დაბრუნებულიყვნენ თურქი მესხების გარდა. Dasa, dabrunen kartvelebma, ჩვენ და ძალიან საამაყოთ არის ეს ამბავი, რომ სახლი, კარი,
ცხვარი, ცხენი, ძროხა, რაც იყო, ყველაფერი დაუბრუნეთ თავის პატრონ ინგუშებს, თავის პატრონ ჩეჩნებს და თავის პატრონ ბალყარელებს. Და დავიხურეთ კუდი და უთხარით კარგად ზანდებოდეთ ნახვამდის. Და ამით დღემდე არიან ისინი ახტაცებულები, ვინც მადლიერი და ნორმალურია და ეს რაღაც თაობიდან თაობას გადაეცემა როგორც გამაუგნებელია. ყოველას ესე არ გაუკეთებია. Მაგალითად ინგუშები რო აყარეს ჩრილოეთ ოსეთში, ოსებმა ერთი ნაწილი ტერიტორიის მიითვისეს ისა, რომელიც იყო ადრე მოიცა პრიგოროდნი რაიონი ერქვა ესეთი და მე ინგუშები რო დაბრუნდნენ, ოსები იყვნენ ის შესახლებულები და უთხრეს რომ ჩვენ აქ ცხოვრობთ უკვე და ბოდიში კარგად იყავით ნახვამდის და ამის გამო მე ინგუშებსა და ოსებს შორის ჩემ ბავშვობაში მოხდა კონფლიქტი და ძალიან ბევრი ხალხი დაიღუპა. ჯერ კიდე საბჭოთა კავშირი არსებობდა, როდესაც ერთმანეთში ზუსტად ამ ტერიტორიის გამო ხოცვაჟლეტვა ატყდა. აი ესეთი ცინიკური პასუხი გასცა სტალინმა, ძალიან მარტივად შეეძლო ამ მიწების გადაწყობა, გადმოწყობა რომ დომოდა, ხო? მაგრამ გითხრავ ეს ხო, ნახეთ რა მაგარი მიწები მოგი, იმას რატომ თხოვთ? ეს რა მაგარი მიწები მოგეცდო არა და საერთოდ არ იყო მაგარი. ეხა რაც შეეხება თვითონ უშუალოდ ტაო კლარჯეთს, რომელზეც ყველაზე მეტი მიწებმა მოთქვა, ეს რა მაგარი კაცია რა ხრუშოვი. არავინ არელოდა ისეთი იდიოტი იყო რომ ყველა მიცოდა რომ ბერია გახდებოდა სტალინის შემდეგ სამი თვე მართლა სტალინის გარდაცვალების შემდეგ ბერია მართავდა საბჭოთა კავშირს. ეს იყო ყველაზე გამორჩეული იდიოტი სტალინის გარემოცვაში, მაგრამ როგორც აღმოჩნდა ყველაზე ვაშკაცი. იმდენად რომ მოახდინა ორგანიზება, დაიჭირეს ბერია, დახვრიტეს და ეს გახდა სახელმწიფოს მეთაური და ისეთი ჩანჩურა ტიპი იყო რაღაცნაირი. რომ გაეროს ტრიბუნაზე გამოდიოდა სიტყვით და არავინ არ უსმენდა. გაიღადა ფეხსაცმელი და დაიწყო ბრაგული ფეხსაცმლის რა. წარმოიდგინე საბჭოთა კავშირის ლიდერი, ხა სტალინი როგორი ტიპი იყო ხო რაღაცნაირად დადიოდა. ეს აოე რაღაცა ჩუსტებით და იმით დარბოდა ფეხსაცმელები. ძალიან კარიკატურა იყო სტალინის შემდეგ ეს სინამდვილეში. მაგრამ ნუ ამის დროს რაღაც დარბილება დაიწყო. ხრუშოვსკაია 20 წელი, ანუ დათბობა დაარქვეს, მე გადასახლებული ერები დააბრუნეს, რეპრესიები შეწყვიტეს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგრამ ნუ ესეც კაი მაუნებელი კაცი იყო თავი ბოლო. რა შეეხება ტაო კლარჯეთს. მეორე მსოფლიო ომი რომ უკვე მთავრდებოდა, ეს კონფერენციები რა იყო, თეირანის კონფერენცია, იალტის კონფერენცია პოცდამის, იქ სტალინი, ჩერჩილი და ჯერუზველტი, მე უკვე რუმენი, იყოფდნენ მსოფლიოს, ხო, ეს ჩემი იქნება, ეს შენი იქნება, ეს რუმინეთი მე მინდა, ის შენ გინდა. იქ სომხებმა, რომელიც მაგარი ტიპები არიან, ჩვენგან განსხვავებით გაცილებით მაგარი ტიპები, იმიტომ რომ სომხებმა პირველი მსოფლიო ომის დროს ძალიან დიდი ტერიტორიები დაკარგეს, 1918 წელსაც თურქებთან ბევრი ტერიტორია დაკარგეს, 40% სომხეთის მოსახლეობის, თურქებმა გენოციდი მოუწყეს, ასევე იცით ხო და უამრავი, ანუ ახლა სხვა სხვა პოლიტიკური შეფასება აქვს ამას, ნუ ფაქტია ძალიან ბევრი ხალხი დაიღუპა იქ, ეთნიკურად სომხები და ეთნიკური წმენდაც იყო და ყველაფერიც იყო. და ეს ჯავრი ქონდა და რო დაინახეს სომხებმა, რომ აგერ არის სტალინი, რომელიც რავი ნახევარი მსოფლიო შემოხაზა, ატეხეს ერთი ამბავი, რომ დავიბრუნოთ თურქეთს, წავართოთ ისტორიული სომხეთის მიწები. თურქეთს წავართოთ ისტორიული სომხეთის მიწები. კანდი ჩარკვიანის მონაყოფს გიყვებით, კანდი ჩარკვიანი დაიბარა სტალინმა და თქვენო რატო ხმას არიღებთო? ჩვენს ხო გვაქვს იქო რაღაცა მიწებიო, ტაო კლარჯეთ რაღაცებიო. დაწერეთო ამაზეო, ხო, რავი, დაიწყეთო ამაზეო კამპანიაო. და მართლაც და სიმონ ჯანაშიამ და ნიკო ბერძენიშვილმა, ორმა ყველაზე დიდმა და ცნობილმა ისტორიკოსმა დაწერეს წერილი და გამოაქვეყნეს გაზეთ კომუნიში, რომ ეს ის მიწები სინამდვილეს ჩვენ გვეკუთვნის. სტალინი და უთხრა სტალინმა რომ მოდითო რა, კანდი ჩარკვიანმა უთხრა რომ გაზეთ კომუნიში ვინ წაიკითხავსო, ხა იქ დავწეროთო იზვესტიაში და პრავდაშიო, იმიტომ რომ იმას თელი მსოფლიო კითხულობდა იქ, რაც იწერებოდა, ის იყო საბჭოთა კავშირის პოზიცია და ამიტომ უცხოელებს ძალიან აინტერესებდათ. არაო, არაო, ჯერ რომ იქ არ გვინდაო, ჯერ რომ ანწერეთო პრავდაში, სოფლის ცხოვრებაში და რაღაცებში დაწერეთო თქვენ გაზეთებში და მერე ვნახოთ. სინამდვილეში რა უნდოდა, სტალინი ეძებდა, სტალინს ძალიან უნდოდა რომ ბოსფორი და დარდანელი გაეკონტროლებინა და შავი ზღვის აბსოლუტური მაკონტროლებელი ყოფილიყო. ერთი ორჯერ იქ დასვა საკითხი პოცდამის კონფერენციაზე განსაკუთრებით, მაგრამ აისხლიტეს იმათ მან რა ქვია, ტრუმენმაც აისხლიტა, ჩერჩილმაც აისხლიტა, ვითომ არ გაუგონიათ. და სტალინი დაფიქრდა ამაზე და დაიწყო ფიქრი, რომ ეს მიწები გამოიყენებინა თურქეთთან ახალი დაპირისპირების საბაბად. რომ სინამდვილეში ხა ტაო კლარჯეთის დაბრუნება და სომხებისთვის ისტორიული მიწების დაბრუნება კი არ უნდოდა, ისტორიული დედაქალაქ ანისის მაგალითად. არამედ უნდოდა სრუტეების გაკონტროლება შავ ზღვაში. და ამისთვის სცადა კამპანიის წამოწყება. ამას მოყვა ძალიან ძაფრი რეაქცია. უკვე მსოფლიო გადანაწილებულია, მეორე მსოფლიო ომი დამთავრებულია. ეს რაღაცა იარაღის გრუხუნი აღარ ისმის და აღარავის არ უნდოდა, რაც გასაყოფი იყო, ის გაიყო პოცდამის კონფერენციას და ეს იყო ამერიკელების არგუმენტი, რომ
Modi ეხლა თავიდან უდავიწყებ ჩარს და გადანაწილებას. Რაც არის, არის, ამაზე დავწყნარდით, ამაზე დავუმშვიდეთ და ეს იყოს. Და სტალინმა როგორც კი წამოწია ეს სავაჭრო თემა და ეს მიწები, ნუ მაშინ რა უკნა, აგერ ამბავი ატეხილი ჩვენს პრესაში ხალხი ითხოვს განსაკუთრებით სომხები, განსაკუთრებით ძალიან ენერგიულად ითხოვდნენ, რომ დაგვიბრუნეთ, დაგვიბრუნეთ, შევედით ამ თურქეთში შევედით. Თურქეთი იმ დროს იყო ძალიან დასუსტებული ქვეყანა, პირველ მსოფლიო ომში ძალიან დამარცხდა, ტერიტორიების უდესი ნაწილი დაკარგა, ამიტომ გამოაცხადა მეორე მსოფლიო ომში ნეიტრალიტეტი, მიუხედავად იმისა, რომ თავისთავად გერმანიის მოკავშირე იყო ყოველთვის, თან გერმანიას აწვდიდა ძალიან საჭირო ნივთიერებას ქრომს, რომელიც სამხედრო წარმოების ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ გერმანელებმა ვერაფრით ვერ აიძულეს თურქეთი, რომ ომი დაეწყო საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ. Არა თურ მეორე მსოფლიო ომის დროს აჭარასთან და სომხეთთან თურქებს ყავდათ მობილიზებული 700,000 ჯარისკაცი. Ამიტომაც საბჭოთა კავშირი იძულებული იყო, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩრდილო კავკასიაში ბრძოლა მიდიოდა მოსკოვთან ძლივს მოიგერიოს 20 კილომეტრში, ამის მიუხედავად 200,000-იანი ჯარი, რომელსაც ერთი ტყვიაც არ გაუსრია, მთელი ომის განმავლობაში იდგა აჭარაში და სომხეთში. Რომ თურქეთის შემოჭრის შემთხვევაში თავი დაეცვათ. გერმანიამ ვერაფრით ვერ აიძულა თურქეთი, რომ ომში ჩაბმულიყო. Იმიტომ რომ ძალიან ყოყმანობდა, იმიტომ რომ თვითონ ჯარი ჩამორჩენილი ყავდა, ძალიან დასუსტებული იყო ეკონომიკურად და სტალინგრადის მერე საერთოდ უარი თქვეს თურქებმა არაო, ეხა მაშინ გერმანია ითხოვდა რომ გაგვატარებ გერმანული ჯარი გამატარებინე ბაქომდეო, რომ ბაქოს ნავთობია იყო, ამაზეც უარი თქვა თურქეთმა. Მაგრამ ამის და მიუხედავად სტალინს რა თქმა უნდა უნდოდა სრუტეების ხელში ჩაგდება, მაგრამ ტაო-კლარჯეთიც და სომხეთის ისტორიული მიწებიც არ აღმოჩნდა ძალიან დიდი საფუძველი ახალი შარის და ახალი ომის დაწყების, იმიტომ რომ იქით ამ ხრიდან ამერიკელებისგან იყო ძალიან მტკიცე პასუხი და მოკავშირე ყოფილი მოკავშირეებისგან, რომ თუ ხელახალ გადანაწილებას დაიწყებთ, მაშინ დაიწყება ძალიან ძიმე და რთული ამბები და გაეშვა სტალინი ამ ამბავს. გაზეთ კომუნისტის ერთი სტატიის იქით არ წასულა საქმე და მშვენივრად დაივიწყა ისტორიული თურქეთის, არაფერი არ უნდოდა ხო მეორე მსოფლიო ომის დროსაც, უბრალოდ დივიზიები უნდა დაეძრა და მორჩა და სადამდეც უნდოდა იქამდე ჩავიდოდა, იმდენად ძლიერი იყო განსაკუთრებით მეორე მსოფლიო ომის მეორე ეპიზოდში საბჭოთა არმია, აგერ ბერლინი აიღო და რეები აღარქდა. Ამდენად ეს მითიც, სუფრული მითიც ვამთავრებ იმის შესახებ, რომ სტალინს არიქა დღედაღამე არ ეძინა ტაო-კლარჯეთის გამო. Ეს რა თქმა უნდა ზღაპარია, თუ რამის დაბრუნება უნდა, მის ხელში რა ტერიტორიებიც იყო, ის შეეძლო, როგორც გითხარით და გავიმეორებ კიდევ. სოჭის ოლქი იქნებოდა, საინგილო იქნებოდა თუ ლორე, რომელიც საერთო ჯამში სომხეთს დარჩა და დღესაც სომხეთის რესპუბლიკის ტერიტორიაზე. Მოკლედ ამის თქმა მინდოდა, მაიც ეს გადავახვიოთ. ჩვენი ნიკიტა კიდევ უფრო უარეს ფოტო არის. ნიკიტას ნახეთ რა კაცია. აკვიატებული იდეა ქონდა, რომ ყველგან სიმინდი უნდოდა რომ დაეთესა. აი ყველგან თესავდა სიმინდს. Და მოკლედ ძალიან დასწინოთ და ჩვენ არ უყვარდით ძალიან, იმიტომ რომ სტალინის გამო. აჰა, 1953 წლის 5 მარტს ძალიან უცნაურად გარდაიცვალა სტალინი. დიდი ალბათობით ბერია რაღაცაში მონაწილეობდა. და ბერია იმდენად მერე თავდაჯერებული იყო, რომ სამითვე ის მართავდა საბჭოთა კავშირს და ეგონა, რომ არანაირი მხრიდან საფრთხე არ ჰქონდა, წავიდა გერმანიაში, აღმოსავლეთ გერმანიაში ორი კვირა, იქ რაღაც საქმეები უნდა მოეგვარებინა და ამ ორი კვირით ისარგებლა წინა ფოტოზე, რომ კაცი იკრიჭებოდა. ნიკიტა ხრუშოვი და აი ყველასგან შეიძლება საფრთხე წამოსულიყო ხრუშოვის გარდა. მაგრამ ეს ხრუშოვი აღმოჩნდა უფრო ყოჩაღი, უფრო ვაჟკაცი, დააორგანიზა, ჩამოვიდა თუ არა ბერია გერმანიიდან, იმ წამს დაიჭირეს. Ну, мере სხვა სხვა ვერსია, როგორ დაიღუპა, მაგრამ დიდი ალბათობით მე მგონია, რომ იქვე დახვრიტეს. ასია თუ ისე, აი ეს არის ჩვენი ამბავი, რაც მინდოდა მომეყოლა, კითხვები თუ გაქვთ, დიდი სიამოვნებით მოგისმენთ. ძალიან გადავაჭარბე? არა. მოკლედ ამის თქმა მინდოდა რა, რომ ვიცოდეთ ნამდვილად, ხა მე რაც მოგიყევით ამ ყველაფერზე შემიძლია წარმოგიდგინოთ მტკიცებულებები. Ბევრი რამ მაქვს სუფრული მოსმენილი მე სტალინთან დაკავშირებით, მაგრამ რეალობა იყო ეს. ეს იყო ძალიან დიდი მასშტაბის ადამიანი. ძალიან გამჭრიახი, კიდევ ერთხელ რომ რეზუმირება გაუკეთოთ, ძალიან გამჭრიახი, ძალიან მიზანდასახული, ალბათ კასობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მიზანდასახული, ნუ შეიძლება ჩინგის ხანი უფრო მიზანდასახული იყო, ან შეიძლება არა. ძალიან მშრომელი, ძალიან კარგი ორგანიზატორი, მაგრამ ეს კაცი ჩემთვის არ იყო ადამიანი. ეს იყო რაღაცა ტერმინატორი, ეს იყო რობოტი, რომელსაც ჰქონდა ერთ-ერთი მიზანი. რომ აი ამ რევოლუციური მარქსისტული გზით თავისი თავისთვის დაემტკიცებინა, რომ ის იყო მაგარი ტიპი. და როგორც ვერავინ სტალინმა ეს ამბავი შეძლო.
იყო თუ არა პატრიოტი, არავით არ შემთხვევაში. ბავშვობაში და გული რო უჩუღდებოდა და ღმერთისაც წამდა და ადამიანებისაც მაშინ კი ბატონო, მაგრამ ყველა მისი ქმედება იყო საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგოდ მიმართული. Იყო ქართველი, ქონდა რაღაც სენტიმენტები ქართული კულტურისადმი, ღვინისადმი და საჭმელისადმი, მაგრამ და იყო ამ კულტურული ქართული კულტურული სივრციდან ამოზრდილი ადამიანი, მაგრამ ეს კაცი არ იყო ადამიანი, ეს იყო რაღაცა რობოტი, ტერმინატორი, რომელსაც არანაირი ადამიანური განცდა არასოდეს არ ქონია. ეხლა შვილი რო გულში იარაღს დაიხლის და მიხვალა კიდე დასწინებ, ეხლა არ ვიცი მე მაგას რა ქვია. Iar şemde am trei bizgătul aze arvitru, îmi trebuie ca mai întâi să aștept pe ebrivi na bici, co na tăcând dar tuli magram mai întâi. Dar nărceni ubrăut, mistui să adamia nebi, cu nen resurse. Romel sunte gamoi care ne vine, își tău își miz nebis, mișcăte vot. Asetic ați costal. Rătcând ai o cartuli. Rătcând ai o cartuli, magram arăvitar şemt chovăși, escăte ai o să cartuș patriot, patriot, pirikt. Rătcii şe izlebu da cartuli, să aștept pe postiș sudi gai câte bine. Ყველა გონიერი ადამიანი და უხრიტა თავისუფლება წაართვა. Შემდეგ არაღი ქმავდა როგორც რაღაცა განსაკუთრებულ სივრცეს მიაჩნდა, რომ ხა ტაჯიკეთი და საქართველო და ყირგიზეთი აბსოლუტურად ერთნაირი იყო. Და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Თუმცა რა თქმა უნდა, არისო უბრალო კაცი როგორი იყო დღესაც ამ დღეს მასზე არ ვილაპარაკებდით. Ძალიან დიდი მასშტაბის ადამიანი იყო, მაგრამ სამწუხაროდ მთელი ეს მასშტაბი შეალია რუსეთის იმპერიის შექმნას და გაძლიერებას. Ახლა ერთ წინადადებასაც გეტყვით და გავჩუნდები და იყო ერთნიშნულოვნად იმპერატორი, ოღონდ ქართული წარმოშობის კომუნისტი და რუსი იმპერატორი, რომელიც მემკვიდრეობაც დღემდე ჩაგრავს ჩვენ ატომური იარაღი, რის შედეგადაც დანარჩენ მსოფლიოს ჯერ კიდევ აშინებს რუსეთი და რომლის შედეგადაც ისევ ჩვენ ჩაგრავენ. Denikini იყო ესეთი კაცი, ანტონ დენიკინი, რუსეთის იმპერიის გენერალი, მეფის გენერალი, რუსეთის კომუნისტები რომ მოვიდნენ ხელისუფლებაში, თეთრ გვარდიელებმა გამოაცხადეს აჯანყება და დაუპირისპირდნენ წითელ ხელისუფლებას. Ჯერ იყო გენერალი კორნილოვი, მერე ალექსეევი, შემდეგ იყო დენიკინი. ანტონ დენიკინი ძალიან წარმოსადეგი კაცი, ძალიან ისეთი ახოვანი, დამარცხდა კომუნისტებთან ბრძოლაში, მაგრამ ჭირის დღესავით ეს იყო მონარქისტი, ნაციონალისტი რუსი. Ძალიან ღრმად მორწმუნე, რაღაც რუსები როგორც არიან, ხო იცი, მორწმუნეები რო. Სხვები შეიძლება დახოცო და იქ არა ქრისტიანობა დრო არ ითვლება. Ბოლოს რო დამარცხდა, წავიდა და მთელი ცხოვრება შემდეგ ლონდონში ცხოვრობდა ემიგრაციაში. Და მეორე მსოფლიო ომის შემდეგ მან მისცა ინტერვიუ და კითხეს რო სტალინზეო რას ფიქრობო. Რომ ცოდნოდაო რო ასე ძლიერ სახელმწიფოს აშენებდაო, რა თქმა უნდა მას არ დაუპირისპირდებოდი და მის მხარდამხარ ვიბრძოლებდიო. Იმიტომ რომ რუსეთის იმპერია არასოდეს არ ყოფილა ისეთი ძლიერი როგორც ახლა არის. ეს არის, ანუ კიდევ ერთხელ კარგად ახსნა და ჩემი სათქმელი თქვა ზუსტად ანტონ დენიკინმა. ეს კაცი ზრუნავდა, ნუ რა თქმა უნდა თავის თავზე პირველ რიგში, მაგრამ მან ასპარეზი საკუთარი წარმატების ნახა რუსეთში და არა საქართველოში. შესაბამისად ძალიანაც გულით შეუყვარდა რუსეთი თავისებურად, ხალხს რო დახოცავდა ეგ მაგ დროს ნიჩურტი ქონდა, ეგ არ ითვლებოდა. Მაგრამ რა თქმა უნდა არასოდეს რუსეთის იმპერია არ ყოფილა ისეთი ძლიერი როგორიც იყო საბჭოთა კავშირი, რომელიც იყო სინამდვილეში რუსეთის იმპერია, მაგრამ იყო საბჭოთა კომუნისტური იმპერია და რომელსაც მისტირის დღემდე მთელი რუსეთი. აგერ გითხარით, ყველა კვლევით საბჭოთა ნოსტალგია აქვთ, ყველა კვლევით ეკეთებათ სტალინს. ღმერთმა ხელი მოუმართოთ თავის საბჭოთა ნოსტალგიანად რუსებს, ღმერთმაკანას რო 200 ნაწილად დაშლილი რუსეთი მეპირადათ მენახოს ჩემზე ბედნიერი კაცერკი. Კარგი, დიდი მადლობა, აღარ შეგაცხობთ, მადლობა.